მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. დღეს პარასკევია, 9 თებერვალი, მე გიორგი ისაკაძე ვარ. მოგესალმებით TV პირველი სტუდიიდან, ეს BMG-ის გადაცემა საქმიანი დილა. საქართველოს ჩინეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის ამოქმედების შემდეგ ნულოვანი დაბეგვრის პრივილეგიით პირველმა ქართულმა ღვინომ დიახ ჩინეთის საზღვარი ჰორგოსი გადაკვეთა სასაზღვრო გამშვები პუნქტით უკვე ისარგებლა 29 იანვარს იყო ეს დეკლარაცია შევსებული. და მისი მონაცემებით პირველი ნაბიჯი სწორედ $40,000 მოცულობის ღვინომ ასთვეთ გადადგა გასული წლის მიწურულს რომელიმე ქართულ კომპანიას ჩინეთის ბაზარზე ამ მოცულობის ექსპორტი რომ განეხორციელებინა საბაჟო გადასახადის სახით ჩინეთის მთავრობისთვის 120,000 იონის გადახდა მოუწევდა თუმცა უკვე ორ ქვეყანას შორის გაფორმებული და ამოქმედებული შეთანხმებით ჩინეთის ბაზარზე მოსახვედრად ქართველი ბიზნესმენებისათვის გადასახადი 1 იანვრიდან $0 ტოლია ხორგოსის საბაჟოზე საქართველოსთან ჯამში 46 მილიონი იონის ღვინის ექსპორტი განხორციელდა ეს მართლა ძალიან კარგი ამბავია ქართული ღვინისთვის წარმატება მათ და მადლობა ყველას ვინც იშრომა ეს მნიშვნელოვანი ბაზრის გახსნისთვის საქართველოსთვის როგორც ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაა ჩინეთში ღვინო და იაპონიაში კივი თქვენ გონიათ მხოლოდ ცუდი ამბები გვაქვს? არა. მეორე შემთხვევაში ჯერ თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში არ ვართ, მაგრამ ქართული წარმოების ციტრუსს თავის დამკვიდრება და კეთილგანწყობის მოპოვება ნამდვილად არ უჭირს და გაცილებით ადრე მოხდა ეს, ვიდრე მაგალითად სუმოში იმპერატორის თასი ქართველებმა წამოვიღეთ. Fruitnet.com-ის ინფორმაციით საქართველოში მოყვანილმა კივმა მომხმარებლებში დიდი მოწონება დაიმსახურა, რაც ქვეყნისთვის დიდი წარმატებაა, რადგან ისეთ დიდ ქვეყნებში ევროპის თუნდაც როგორც იტალია და საფრანგეთი დიდი დრო დასჭირდათ მათ იაპონურ ბაზარზე საკუთარი თავის დასამკვიდრებლად საქართველოს კი ამ ქვეყნებს ფაქტია რომ თუნდაც კივის მიმართულებით უკვე გაასწრო 2016 წელს საქართველოსთან იაპონიაში 10 ტონა კივი შევიტანეთ და აღმოჩნდა რომ ქართული კივი იაპონურთან შედარებით თითქმის 2%-ით უფრო ტკბილია იაპონური ბაზრის მოცულობა 100,000 ტონამდეა საიდანაც 80,000 ტონა ახალი ზელანდიიდან შემოდის ჩვენ ვეძებდით ისეთ ადგილს, საიდანაც კივის ექსპორტი იქნებოდა შესაძლებელი და ეს ადგილი აღმოჩნდა საქართველოს. აცხადებს კომპანია აგრის პრეზიდენტი ტეცუი საკამონტო. აღსანიშნავია, რომ კივის ექსპორტიორი კომპანია ნერგეტაა, სწორედ ეს ის ნერგეტაა, რომელიც მიწის რეფორმაზე უпростоრად უცხოელებისათვის შეზღუდვის დაწესებაზე მიწის გაყიდვასთან დაკავშირებით საკმაოდ თამამად გამოთქვამდა განსხვავებულ აზრს. მათი მოსმენა ღირს, ასეთ კომპანიებს გაფრთხილება სჭირდება, ასეთი კომპანიები საქართველოში სამწუხაროდ არაა ბევრი. მინ შეგიძლიათ კიდევ გაიხსენოთ ისეთი კომპანიები ქართული, რომელთაც აზიურ ბაზარზე მიღწეული წარმატების შესახებ ამბები, ასე ვთქვათ, გამიზიარებია ყოველდღიურად. დამერწმუნეთ ესეთი ამბების მოყოლა, მე გაცილებით მეტად ვახარებს და არც ერთ შესაძლო შანსს არ უშვებ. ხელიდან და იდეაში არც გამიშვია, კარგად რომ დავძაბოთ გონება, ალბათ მაინც თითზე ჩამოსათვლელი იქნება ისეთი კომპანიები და მათ შორის გვხვდება ბადაგონი, რომლის მნიშვნელოვან წარმატებაზე ყურადღებაც გუშინ გავამახვილეთ ცნობილი მოვლენების გამო, მაგრამ კიდევ შეგახსენებთ, ბადაგონის სახელს უკავშირდება ჩინეთის სასაქონლო ნიშნების უწყების დავების განხილვა საბჭოში ჩინური კომპანიის წინააღმდეგ დავის მოგებაც, რაც სავაჭრო ნიშნის რეგისტრაციის შესახებ. ჩინეთის ბაზარზე ქართული კომპანიის მიერ დავის მოგების პირველი ანუ შესაბამისად უპრეცედენტო შემთხვევა იყო.
მე ვიტყოდი რომ სრულიად უპრეცედენტოა. ბადაგონში მუშაობა მესამე დღეა შეჩერებულია კომპანიის თანამშრომლები ცენტრალურ ოფისში მიმდინარე საგამოძიებო სამუშაოების გამო მოვალეობის შესრულებას ვერ ახერხებენ. ეს არის კომპანიის პოზიცია. თუმცა საგამოძიებო სამსახური მიიჩნევს, რომ მათ მუშაობას ხელი არ ეშლება და ყველაფერი კანონის ფარგლებში წარიმართა. პარალელურად ბადაგონის ძველი და ახალი მფლობელების დავაში დავით ბეჟუაშვილის სახელის უკონტექსტოდ ხსენებისთვის სალაყაიას დრო ორშაბათამდე განუსაზღვრეს. გიორგი სალაყაია გახლავთ კომპანია ბადაგონის გენერალური დირექტორი და 100%-ის მეპატრონე და ნათქვამი სიტყვების უკან წასაღებადაც შესაბამისად ორშაბათამდე აქვს დრო. დავით ბეჟუაშვილის ადვოკატი ზვიად კორძაძე აცხადებს, რომ ბეჟუაშვილის მიმართ აბსურდული ბრალდებები სალაყაიამ ან უნდა დაასაბუთოს, ან უარყოს. ეს არის არაბითარი ახალი ჩანაფიქრი არ არის განხორციელებული. არც ერთ ადამიანს არ უფიქრია პირდაპირ დააკოპირეს 2006 წლის მოდელი და შემოიტანეს უფრო გაცილებით რთული ფორმით. მათ მოახდინეს ვანდალურად შემოჭრა და პარალიზება მთელი სამუშაო პროცესის. ეს შემოვარდნა იყო დავით ბეჟუაშვილის და დღევანდელი ეკონომიკის მინისტრის და ვიცე-პრემიერის ქუმსიშვილის მხრიდან კარგად დაგეგმილი ძალიან ბინძური პროვოკაცია. დიმიტრი ქუმსიშვილის მინისტრობის დროს არის შემოტანილი განცხადება, როცა ის ბრძანდებოდა ფინანსთა მინისტრი, დღეს აღარ არის ფინანსთა მინისტრი, დღეს არის ვიცე-პრემიერი და ეკონომიკის მინისტრი. მე ადვოკატი ზაზა ხატიაშვილი მივმართავ საქართველოს პრემიერ-მინისტრს. გამოვიდეს მან, მოუხადოს ხალხს ბოდიში და იყოს გარანტი იმისა, რომ ბადაგონი გააგრძელებს ძალიან მშვიდ გარემოში მუშაობას. რა ვითარი კავშირი ამ საქმესთან და ბადაგონთან დავით ბეჟუაშვილს არ აქვს. მეორე ჩვენ ორშაბათისთვის სარჩელს შევიტანთ პატივის ღირსების და საქმიანი რეპუტაციის შელახვისთვის და მესამე ბატონ სალაყაიას აქვს ორშაბათამდე დრო რომ გაერკვეს სიტუაციაში და თუ ის უარყოფს მის მიერ გავრცელებულ აბსურდულ ბრალდებას, მაშინ სარჩელი არ იქნება შეტანილი. მოკლედ რა ხდება კომპანიაში დღეს, მას შემდეგ რაც გაიმართა შეხვედრა იგივე მათ შორის ბიზნეს ომბუდსმენთანაც, ჩატარდა აქცია და პასუხების ნაცვლად გაჩნდა კიდევ უფრო მეტი კითხვა და კიდევ უფრო მეტი ადრესატია ამ კითხვებზე, ვიდრე ჩვენ მაგალითად გუშინ წინ გქონდა. ამიტომ მოდი პირველ წყაროსთან მივიდეთ. გიორგი სალაყაია, კომპანია ბადაგონის მმართველი პარტნიორი, ფაქტიურად იგი გენერალური დირექტორიც გახლავთ და 100%-ის მფლობელიც. მე მას მივესალმები. ბატონ გიორგი, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან პირდაპირ კავშირზე დილამშვიდობის. მოგესალმებით. ამ წუთისთვის ამ მდგომარეობა თუ შეიძლება რომ გვითხრათ 3 დღის თავზე მას შემდეგ რაც საგამოძიებო სამსახურმა შესაბამისი მოქმედებები ჩაატარა კომპანიაში. მოგესალმებით. დღევანდელი მდგომარეობა გრძელდება ზუსტად ეს პროცესი, რომელიც ჩვენ უკვე გუშინწის საღამოს დავიწყეთ, მას შემდეგ რაც ეს ვანდალური აქტი მოხდა, ანუ დავიწყეთ იმ საწარმოო პროცესის, ასე ვთქვათ, აღდგენა, ვინაიდან ტექნიკურად ის საჭიროებს რამდენიმე დღეს. ზუსტად ეს არავე რაც მიაკენა ამ აქტის ჩატარებამ, მათი შემოსვლით მინდა იცოდეს თქვენმა ტელემაყურებელმა, რომ მთლიანად კომპანია აღჭურვილია ულტრათანამედროვე სისტემით, როგორც ტექნიკური თვალსაზრისით, ისე მენეჯმენტის კუთხით და მთლიანად ერთადერთმა ალბათ ჩვენ შევძელით, რომ კომპანია მთლიანად იმართება ელექტრონულად, ზუსტად თბილისის სათაო ოფისიდან, ანუ დაწყებული ყველა ლოჯისტიკური მონაცემებით. დღეს ვინაიდან მადლობა ღმერთს, რომ ძალიან დიდი გადატვირთვები გვაქვს საერთოდ ამ მომენტში. მომაწოდეს ინფორმაცია დაახლოებით 16 დიდი კონტეინერი ითვირთება. უნდა დატვირთულიყო უბრალოდ და დამდგარეს დგანან მისადგომებთან საწარმოში. მათი შემოსვლით და კომპიუტერის პარალიზებით შეძლეს, რომ ჩვენ ეს მთლიანად სისტემა ამოვარდნებდა. ანუ ბატონ გიორგი, მარტივად რო აუხსნათ მაყურებელს, ისინი მიხვდებიან, რომ ფინანსური, ამ შემთხვევაში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის შემოსვლის შემდეგ მოხდა იმ ელექტრონული მართვის კომპიუტერის, ასე ვთქვათ, დაზიანება თუ წყობრიდან გამოსვლა, მოდი ესე ვთქვათ, თუ რომ რამაც ეს სამდღიანი პროცესი შეაჩერა და დღეის მდგომარეობით პროცესი აღდგა? ჯერ არ არის აღდგარი, მიმდინარეობს
აღდგენა ამ პროცესის და მთელი ციკლის მინდა გითხრათ 24 საათიან რეჟიმში მუშაობდა კომპანია ამ გადაწყვეტების პირობებში და რეალურად ჩვენი სრულ სიმძლავრეზეა გასული კომპანია იყო გასული სადაც ამბავი მოხდებოდა მათი შემოსვლით მიუხედავად ჩვენი მრავალი ასეთი კომპეტენტური ახსნისა მათ ერთად გაუკეთეს პარალიზება აბსოლუტურად ყველა კომპიუტერს რომელიც კი მოთავსებული იყო ოფისში და საღამოს უკვე მოხდეს უფლება მათ ამ მუშაობას ამ ყველაფერმა გამოიწვია ის წვეთა რომელიც საჭიროებს გარკვეულ ძალიან დიდ აღდგენას ბადაგონის მეშვეურები მათი ადვოკატები თუ ითვლიან ზარალს რაც მიადგა კომპანიას ამ 2 დღის თუ 3 დღის განმავლობაში რა თქმა უნდა ზარალი ითვლება ჩვენი ფინანსური სამსახურები უკვე ითვლიან ამ ზარალს აქ არის ზარალი როგორც მიუწოდებელ პროდუქციაზე ჩვენ პარტნიორ ქვეყნებისთვის ასე რომელიც კონტრაქტები ძალიან მკაცრად კონტროლირდება საჯარო სანქციების კუთხით ასევე ტექნიკური შეფერხებისგან გამოწვეულ ზარალს დავით ბეჟუაშვილის ხსენების შემდეგ თქვენმა იურიდიულმა მრჩეველმა ადვოკატმა ზაზა ხატიაშვილმა ასევე დაასახელა მთავრობის წევრი ვიცე-პრემიერი დღევანდელი ეკონომიკის მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი მე პირველ რიგში მაინტერესებს დავით ბეჟუაშვილთან დაკავშირებით ეს უნდა გკითხოთ მიუხედავად იმისა რომ თქვენი განცხადება ვნახე რომ თქვენ ბოდიშის მოხდას არ აპირებთ მე ვერ ვნახე იქ არავინ არ გთხოვდა თქვენ ბოდიში მე მაინტერესებს ბატონ გიორგი აპირებთ თუ არა უარყოთ ბეჟუაშვილის ჩართულობა ამ საქმეში რომ იგი აპირებდა კომპანიის ხელში ჩაგდებას არც ერთ შემთხვევაში არ ვაპირებთ ჩვენ არავითარი ბოდიშის მოხდათ მას ყველა პასუხი გაეცემა სასამართლოზე რომელზეც აუცილებლად მივიღებთ ჩვენ და რა კომენტარს გააკეთებდით ზაზა ხატიაშვილის განცხადებასთან იგივე დიმიტრი ქუმსიშვილის თემაზე ზაზა ხატიაშვილის ინფორმაციასთან დაკავშირებით ის თვითონ გააკეთებს ასევე თავის განცხადებას და გაცემს ყველა პასუხს ალბათ სასამართლოში და ბოლოს ბადაგონთან დაკავშირებით სრულფასოვანი აი მაგალითად 4 დღის წინ ბატონ გიორგი როგორც მუშაობდა ბადაგონი ამ რეჟიმში როდის დაუბრუნდება ბადაგონი მუშაობას ჩვენ ვფიქრობთ რომ უკვე მომავალი კვირის ორშაბათს უნდა იყოს უკვე სრულ რეჟიმში კომპანია ჩართული მე აქვე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერი და კიდე ხაზი გავუსვა იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინტერპრეტაცია მოყვა თქვენ ეთერში ამ განვითარებულ მოვლენებს როგორც ბეჟუაშვილის მხრიდან ისე მათი იურიდიული მხარდამჭერების მხრიდან მე მინდა ვისარგებლო ეთერით და კიდე პირველად თქვენს ეთერში განაცხადო კავშირი რომელიც უარყეს გუშინ ბეჟუაშვილსა და იმ პიროვნებას შორის რომელიც ჯანჯღავა ასე თქვა განცხადებელი არის რომ სწორედ ჩემი და იმ პიროვნების ნაცვლობა მოხდა ბეჟუაშვილის დახმარებით ანუ მე ამ პიროვნებას ვიცნობ დავით ბეჟუაშვილისგან და თქვენაც მოცდილობენ რომ თავი არიდნენ ამ პრობლემას საერთოდ არავითარი კავშირი არ აქვს და არავის არ იცნობს და მეორე რაც თავარია მოხდა ძალიან ცუდი ფაქტი იმ კუთხით რომ სამართლებრივად ეს არის აბსოლუტურად გამართული საქმე ეს არის აბსურდი მოტანილი რაღაც საოცარი მხრიდან შეიძლება ითქვას იმიტომ რომ 3 წლის განმავლობაში არც ერთი საჩივარი არც ერთი კორესპონდენცია არც ერთი სხვა სატელეფონო ზარიც კი არ ყოფილა იმ კომპანიისგან რომლისგანაც მოხდა ჩემგან კანონიერად შესყიდვა იმ წილის რაზეც არის დღეს საუბარი და ეს არის ავიც ძალიან აგორებული სიტუაცია რომელსაც ჩემი ვარაუდით ხელმძღვანელობს დავით ბეჟუაშვილი ბატონ გიორგი თუ სწორად გავიგე დავით ბეჟუაშვილმა გაგაცნოთ თქვენ ბატონი ჯანჯღავა და თქვენი განცხადება ნიშნავს იმას რომ რა მე აი გაგაცნოთ და შესაბამისად ამით მანიპულირებდა შემდგომ ამას ბრძანებთ რა თქმა უნდა ეს იყო დაახლოებით 20 წლის წინ 20 წლის წინ? დიახ 20 წლის წინ როდესაც ჩვენი ნაცვლობა მოხდა ამიტომ ეს ძალიან ძველი ამბავია
და რაც შეეხება უკვე ყველა დანარჩენ მოვლენებს 2006 წლიდან დაწყებული, სწორედ ეს ადამიანი ხელმძღვანელობდა იმ ალბედით ყველა სიტუაციას, რაც მოყოლეს ბადაგონის. მე დეტალებს არ ვიცნობ, ბატონ გიორგი, მაგრამ ჩემი ბოლო კითხვა, რახან თქვენ ესეთი ექსკლუზიური ინფორმაცია გაავრცელეთ, უბრალოდ ლოგიკას მივყვები, არის შემდეგი. დავით ბეჟუაშვილმა ხომ არ ისარგებლა თქვენთან და ბატონ ჯანჯღავასთან ნაცნობობით, აღმოჩნდა 20 წლის წინანდელით და ხო არ ცდილობდა თქვენ შორის გაუგებრობის მოგვარებას, ანუ ეს ხო არ არის თემა ამ შემთხვევაში, ეს მაინტერესებს. გამომდინარე იქიდან, რომ ჯანჯღავას ადვოკატები საუბრობენ გადაუხდელ ვალდებულებაზე მის მიმართ თქვენი მხრიდან. მე დაგითხრათ, მე უბრალოდ ამ ადამიანთან ნაცნობაზე ვინც არის გამცხადებელი, მაგრამ ამ შემთხვევაში არავის არ კავშირი ჯანჯღავას არ აქვს კონკრეტულ საქმესთან. ეს იყო კომპანია Grakoro Limited Trading, რომელიც იყო ჩვენი პარტნიორი, რომელმაც მიიღო ჩვენგან გარიგების საფუძველზე 60% წილის პროცედურა მოახდინა ჩემზე შესაბამისი ანაზღაურების სანაცვლოდ. ამ პიროვნებას არავით არ კავშირი არ აქვს, ის არის უბრალოდ იარაღად გამოყენებული ჩემი ვარაუდით დავით ბეჟუაშვილის მხრიდან, რომელსაც დააწერინეს უბრალოდ განცხადება, არავით არის სამართლებელი ურთიერთობა ამ პიროვნებას პირველი დღიდან არ ქონია ბადაგონთან. ეს არის ასეთი ყურით მოწრეული რო იყვიან, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის არის უბრალოდ იარაღი ამ შემთხვევაში სავარაუდოდ დავით ბეჟუაშვილისგან გამოყენებული. მას არავით არის სამართლებელი ურთიერთობა კომპანია ბადაგონთან არ ქონია. გასაგებია და ჩემი ბოლო კითხვა, ამითი უკვე შემდეგ ეთერებზე გადავინაცვლებთ, სადაც ასევე ბადაგონის თემები იქნება. ბატონ გიორგი, გარდა ზაზა ხატიაშვილის მიერ გაკეთებული განცხადებებისა, იკვეთება თუ არა გავლენიანი პირები უკვე ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან თქვენ როგორც კომპანიის დამფუძნებელს და ხელმძღვანელს შეგიძლიათ რაიმე განაცხადოთ თუ ამაზე თქვენი იურისტები ისაუბრებენ? ამაზე ჩვენი იურისტები ისარგებლებენ, მაგრამ ფაქტია, რომ ფინანსური პოლიციის ეს ყოველდღე უკანონოდ ესეთ მოქმედებები, რომელმაც გამოიწვია კომპანიის შეჩერება, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მხოლოდ იმ რაღაც პატარა ჯგუფის გადაწყვეტილება არ იქნება. ჩვენი გადაცემა დღეს დავიწყეთ 29 იანვარს ხორგოში ქართული ღვინო შევიდა, ეს არ არის ცხადია პირველი კონტეინერი და ნაწილი, რომელიც იქ შევიდა, ბატონ გიორგი, ჩინეთის გულისხმობ, ჩინეთის ბაზარი თქვენთვის საკმაოდ ახლოა, იმიტომ რომ ბადაგონი იყო პირველი და ერთადერთი კომპანია, რომელმაც უმნიშვნელოვანესი და პრეცედენტული სასამართლო кейსი მოიგო სასაქონლო ნიშნებთან დაკავშირებით. ხომ არა ხართ საქმის კურსში, დაახლოებით $40,000 მოცულობის ღვინოზეა საუბარი. პირველმა, ასე ვთქვათ, რომელმა კომპანიამ ისარგებლა აი ამ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებით. თქვენ ხომ არა ხართ საქმის კურსში, ან შემთხვევით ბადაგონი ხო არ არის? ვერ გეტყვით, აქ უბრალოდ დღეებთან დაკავშირებით იქნება რაღაც განსხვავება პირველი რომელიც შევიდა, მაგრამ დღევანდელი მდგომარეობით ჩვენი დაახლოებით 3 კონტეინერი $150,000 ღირებულების არის გზაში. ეხლა უკვე იტვირთება ასევე 2 კონტეინერი ჩემი ინფორმაციით, ასევე ეს პროცესი მიდის და ჩვენი პარტნიორებისგან ახლოს დღეებში მივიღებთ ინფორმაციას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ზუსტად ამ ხელშეკრულების შემდეგ შესული კონტეინერები მათთვის, ვინაიდან იწყება უკვე ახალი ერა ქართული ღვინისთვის ამ ყველაზე მნიშვნელოვან ბაზარში ჩინეთში. ეს გიორგის მდგომარეობით მინდა გითხრათ, რომ ჩინეთი არის ჩვენი ძალიან სტრატეგიული ბაზარი უკვე დღეს ბადაგონს ჩვენი პარტნიორების ძალიან საკმაოდ დიდი ინვესტიციით უკვე გააჩნია 12 ესეთი შოურუმი და რესტორანი ბადაგონის სახელით და ეს პროცესი გრძელდება 2018 წელს დაგეგმილია დაახლოებით 20-მდე ასეთი სარესტორანო ქსელის შექმნა. ეს ძალიან დიდ პოპულარიზაციას გაუწევს არა მარტო ბადაგონს, ზოგადად ქართულ ღვინოს, საშანაც მოგეხსენებათ, რომ მათ მიერ იქნა გახსნილი ესეთი საკმაოდ
საკმაოდ დიდი და სოლიდური ქართული ღვინის კულტურის ცენტრი და ეს პროცესი გრძელდება. ასე რომ ქართული ღვინის პოპულარიზაცია საკმაოდ ბატონობს და შესაბამისად ეს აისახება ჩვენს კომერციულ საქმიანობას. წარმატებები, ეს გიორგი სალაყაია გახდათ, კომპანია ბადაგონის გენერალური დირექტორი და 100%-ის მეპატრონია. მადლობა მას დილადრიან ჩართვისთვის. დღეს კიდევ ბევრი საინტერესო სტუმარი და თებერვალის საქმიანი დილის ეთერში რეგთაიმის ფონზე. 9 თებერვალს საქმიანად იწყებენ მაია გიორგაძე, ეფრემ ურუმაშვილი, კოლინ დონოჰიუ, თეიმურაზ ბოლოთაშვილი და ჩვენი ახალი რუბრიკის წამყვანები დათო გორგილაძე და ნინია მაჭარაშვილი. დილა უნდა იყოს საქმიანი. კიდევ ერთი საინტერესო და იდეაში BMG-ს კითხველისთვის ნაცნობი, მაგრამ საქმიან დილაში რო არ გამოიტოვება, ისეთი ამბავი გვაქვს. აი, ჩემი თხოვნა რომ კარგად დაუკვირდეთ ჩამონათვალს. იყალთოს მონასტრის მიმდებარედ ინფრასტრუქტურული შენობა და საზოგადოებრივი ობიექტი, იყალთოს ქვევრის სკოლა, ლიცეუმი, ქვევრის სახლი, ვიზიტორთა მართვის ცენტრი, შუამთის კარიბჭე, ახალი შუამთის მონასტრის მიმდებარედ საზოგადოებრივი ობიექტები, ძველი შუამთის მონასტრის მიმდებარედ ინფრასტრუქტურული შენობა და საზოგადოებრივი ობიექტი. ყველა ეს შენობა დღეს უკვე საპატრიარქოს ბალანსია, მსოფლიო ბანკის კრედიტით 2015-16 წლებში აშენებული ტურისტული ობიექტების ჯამური ღირებულება 7,5 მილიონ ლარში ადგენს. მთავრობამ სესხით აშენებული ობიექტები საპატრიარქოს უზურპის უფლებით 59 წლის ვადით გადასცა. მათგან ყველაზე მსხვილი სოფელ იყალთოში ქვევრის სკოლა, ლიცეუმი, ქვევრის სახლია, თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი საწარმო მუზეუმი, რომელიც დაახლოებით 5 მილიონი ლარი დაჯდა. მოკლედ, უფრო კონკრეტულად კი მშენებლობა ჯამში 2,645,792 ლარი დაჯდა. იქ გახლავთ საცხობი ღუმელის შეძენა, რომლის თავის დამონტაჟებიანად 2 მილიონ ლარს აჭარბებს. პროექტის მიზანი საქართველოში ქვევრის დამზადების ტრადიციული მეთოდების აღდგენა და სოფელ იყალთოს ტურისტული და საგანმანათლებლო ფუნქციების განვითარება იყო. ასევე მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით აშენდა ძველ და ახალ შუამთაში ტურისტული ობიექტები, რომელთა საერთო ღირებულება 2,645,000 ლარი შეადგინა. პროექტის ფარგლებში მოეწყო ვიზიტორთა მართვის ცენტრი, შუამთის კარიბჭე, ახალი შუამთის მიმდებარედ, ასევე აშენდა ინფრასტრუქტურული შენობები და საზოგადოებრივი ობიექტები. შენობასთან ერთად საპატრიარქოს საკუთრებაში ასევე გადავიდა შუამთაში მდებარე 22,440 კვადრატული მეტრი არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთები. ტურისტული ობიექტები რეგიონალური განვითარების პროექტის ფარგლებში აშენდა და პროექტისთვის სოფლიო ბანკმა ჯერ კიდევ 2012 წელს 60 მილიონი დოლარის სესხი დაამტკიცა, რომლის მიზანიც კახეთის რეგიონში ტურიზმისა და კულტურულ მემკვიდრეობაზე დამყარებული ეკონომიკის განვითარებისთვის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება. აღსანიშნავია, რომ ამავე პროექტით აშენებული კიდევ ერთი ტურისტული ობიექტი, მაწვნის სახლი ალავერტთან, მთავრობამ საპატრიარქოს 2013 წელს გადასცა, მისი მშენებლობა კი მილიონი ლარი დაჯდა. ახლა ის დროა საქმიანი დილის მაყურებელს მივესალმო და აუცილებლად ამ ამბავში ჩავერთო კიდეც და მოკლე ინფორმაცია დავამატო. ეს არ არის ბოლო წლის ან ბოლო წლების თქვათ შემთხვევები მხოლოდ, უბრალოდ ამ ამბავში მოხდა რამდენიმე კონკრეტული ფაქტი. ირკვევა, რომ ტურისტული ობიექტების საკუთრებაში გადაცემა საპატრიარქომ მშენებლობის დასრულებისთანავე მოითხოვა, მიზეზად კი ობიექტების ეკლესია-მონასტრების მიმდებარედ განთავსება დაასახელა. საპატრიარქოს მიერ ეკონომიკის სამინისტროსადმი გაგზავნილ წერილში ასევე ნათქვამია, რომ ტურისტული ობიექტების სწორად და ეფექტიანად ფუნქციონირება პირდაპირ არის დაკავშირებული სამონასტრო ცხოვრების წესთან და მონასტრულ გარემოსთან. ალავერდის ეპარქიას აქვს სურვილი და შესწევსალა, რომ განახორციელოს ამ ობიექტების მართვა და ტურისტების მომსახურება დანიშნულებისამებრ. როგორც წერილშია ნათქვამი, საპატრიარქო თავის მხრივ ობიექტებს შესაბამისი ვალდებულებებით უსასყიდლო სარგებლობის უფლებით 59 წლის ვადით გადასცემს ალავერდის განვითარების ფონდს და ალავერს. ამ ფონდს დიდი გამოცდილება აქვს მსგავსი ტურისტული თუ საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტების წარმატებულად მართვაში, ნათქვამია გაგზავნილ წერილში. ფონდი ალავერი არის შექმნილი 2013 წელს. ფონდი დაფუძნებიდან მართავს მაწვნის სახლი ალავერტთან,
მისი დამფუძნებლები არიან ბიზნესმენები და საქმიანი წრეების წარმომადგენელი, რომ ახალ ბეგიაშვილი, მგზარდვალი დავით ნიკოლაიშვილი და ირაკლი მგალობლიშვილი. მე დიდი იმედი მაქვს, რომ შემდეგ კვირაში აუცილებლად მომეცემა საშუალება ამ ბატონებთან, ცხადია მათი ინტერესის შესაბამისად, კონდეს საშუალება, რომ გავესაუბრო და გავარკვიოთ დეტალები თემასთან დაკავშირებით, რომელიც მომზადდა ბიუჯეტი. და მოკლედ რაც შეგვიძლია ვთქვათ, ის არის, რომ სახელმწიფომ აიღო ბალი გარემონტე კონკრეტული შენობები და ამის შემდეგ საპატრიარქოს მოთხოვნის შესაბამისად მიიღო გადაწყვეტილება, რომ გადაეცა მმართველობაში. ნამდვილად საინტერესო კონკრეტული кейსებია და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებლისთვისაც არ იქნება, ვთქვათ, ეს გარკვეული ინტერესი მოკლებული იმისათვის, რომ ასეთ შემთხვევებში კიდევ უფრო უკეთ გავერკვათ. მე მაინც გონია, რომ თავარი მაინც რაზეც გავაკეთეთ წეღან განაცხადი ანა არის შემდეგი, რომ მნიშვნელოვანია, რომ თუ ჩვენ გვექნება საშუალება, რომ გავესაუბროთ ფონდ ალავერის დამფუძნებლად, მე მგონი აცილებით მეტი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია გვექნება ამ გადაცემის ირგვლივ და დანიშნულების ირგვლივ, სად არის წყვეტილობა და სად რჩება სახელმწიფოს პასუხისმგებლობა და როგორ გამოდის ისევ, რომ სახელმწიფოს რჩება პასუხისმგებლობა. მოდი სხვათა შორის ორშაბათისთვის იცი რა გავამზადოთ. Forbes-ში იყო ძალიან კარგი სტატია სახელმწიფოს ვალთან დაკავშირებით. ეს არ არის სახელმწიფო ვალი. ძალიან საქართველოს ვალთან დაკავშირებით და ორშაბათს ეს იყო ჩემი და შენი პროლოგის ნაწილი. შევთანხმდით? აუცილებლად. კარგი. ეკონომიკურ ზდადად წარმატებულ ბიზნესში მაგალითები სჭირდება და ყოველთვის ვიქნებით მზად ეს მაგალითები ჩვენი მაყურებლისთვის კარგად ნაცნობი იყოს. აგერ სიახლეც BGO ჯგუფის საინვესტიციო ბიზნეს ჯგუფმა საქართველოს კაპიტალმა ლუდის მწარმოებელი კომპანია შავი ლომი შეისყიდა. კომპანია საქართველოში ლუდის ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელია და წელიწადში 3 მილიონ ბოთლ ლუდს აწარმოებს. კომპანიამ პროდუქციის რეალიზება 2016 წელს დაიწყო, გარიგების ღირებულება არის, ასე ვთქვათ, უცნობი. BGO ჯგუფში მფლობელობაში შემავალი კომპანია არის თელიანი ველიც, რომელიც აისის აწარმოებს ლუდს ასეთი ბრენდით. ამასთან ჯგუფი აპირებს 2018 წლის პირველ კვარტალში დაიწყოს ჰაინეკენის ბრენდის ლუდის წარმოებაც. აღსანიშნავია, რომ კომპანიას უკვე აქვს 10 წლიანი ექსკლუზიური უფლება აწარმოოს ამ ბრენდის ალკოჰოლური სასმელი და შესაბამისად კავკასიის ქვეყნებში გაყიდოს. კიდევ სიახლე გახლავთ ის, რომ ადრეც კი ვილაპარაკეთ ამაზე, როცა პირველი განაცხადი გაკეთდა, Uber-ი და რუსული Yandex-ი როგორც იქნა მათ მიაღწიეს შეთანხმებას გაერთიანებაზე. გარიგების შედეგად Uber Yandex-თან ერთად შევა რუსეთში და ასე ვთქვათ მის მეზობელ ქვეყნებშიც, საუბარია სომხეთზე, აზერბაიჯანზე, ბელორუსში, ყაზახეთში, ცხადია და მათ შორის საქართველოშიც. რუსული მედიის ინფორმაციით, რუსული Yandex-ი და Uber-ი ახალ კომპანიას დაარსებენ. ამისთვის ჯამში 325 მილიონი დოლარი დაიხარჯება. საიდანაც Yandex-ის წილი არის 100 მილიონი, ხოლო Uber-ის 225 მილიონი. მგზავრებს დამოუკიდებლად შეეძლებათ როგორც Yandex-ის, ასევე Uber-ის ტაქსის გამოძახება, თუმცა მძღოლები საერთო პლატფორმაზე გაერთიანდებიან. Yandex ტაქსი საქართველოში გასულ წელს შემოვიდა, ხოლო Uber ამ ეტაპზე საქართველოში არ ოპერირებს. სამაგიეროდ მომავალში ვატყობ, რომ აუცილებლად იქნება კიდეც, აი რა ფორმით იქნება წარმოდგენილი საქართველოში, ამას ცხადია BMG ძალიან აქტიურად დააგვირდება. 2018 წელს კი თხილის მწარმოებელთა ასოციაციაში ექსპორტის ზრდას ელიან. ოპტიმიზმია კარგი. 2017 წელს სუნელების 187 ნიმუშიდან 33-ში ტყვის გადაჭარბებული შემცველობა გამოვლინდა. ყოფილი ფოსტის შენობა 2.222.000 ლარად გაიყიდა. და კიდევ ამბავი თბილისში Silicon Valley თბილისის სამუშაო სივრცეში დღეს Silicon Valley-ის უმსხვილესი ვენჩურული ინვესტორი ბილტაი მასტერკლასს გამართავს თემაზე ინოვაციები და თანამედროვე ტექნოლოგიები. ჰარვარდის უნივერსიტეტის მაგისტრის სახელს Silicon Valley-ში განხორციელებულ ტექნოლოგიურ რევოლუციად შეფასებული არაერთი პროექტი უკავშირდება. უშუალოდ მის მფლობელობაში არსებული კომპანიების გარდა ბილტაი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კომპანიების ბოქსერის Bitfury-ის Lulu's Bosses დირექტორთა საბჭოს წევრია. გარდა ამისა, ბილტაი დღემდე მსოფლიოში წამყვანი ტექნოლოგიური კომპანიების Twitter-ის, Script-ის, Tango-ის, Clyde-ის, Zoom-ის, Charles River Venture-ის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ინვესტორი გახლავთ. იგი საქართველოშია და ცხადია BMG მასთან
ექსკლუზიურ ინტერვიუს უკვე ორშაბათს შემოგთავაზებთ. საინტერესო მასტერკლასი ელოდებათ დაინტერესებულ ადამიანებს ვილტაისაგან. ველოდებით მასალასაც ბოლო 22 წლის განმავლობაში ტაიმ ასეთ კომპანიაში განახორციელა მასშტაბური ინვესტიცია და უშუალოდ ფლობს მსოფლიოში 30 მსხვილ კომპანიას, მათ შორის 2-ს ჩინეთში, 2-ს იაპონიაში, 5-ს ავსტრალიაში, 1 კომპანიას ბრაზილიაში და დანარჩენს უკვე ევროპასა და შეერთებულ შტატებში. ასეთი სიახლეები არ ვიცი, მაგრამ სხვა დანარჩენი შესახებ სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში. ხელისმწარმოებელთა ასოციაციაში წელს ექსპორტის ზრდას ელოდებიან BMG-თან საუბრისას ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა გიორგი თოდუამ განაცხადა ამის შესახებ. ის ამბობს, რომ ზუსტ პროცენტს ვერ დაასახელებს, მაგრამ გასულ წელთან შედარებით აღნიშნავს, რომ ოპტიმისტური განწყობებია. მისი თქმით, ასევე ბევრი იქნება დამოკიდებული ფერმერების მონდომებაზეც. საქსტატის ინფორმაციით კი თხილისა და კაკლის ექსპორტი 2017 წელს 54%-ით შემცირდა. ხონის მუნიციპალიტეტის სოფელ დედალაურში მდებარე 73.6 ჰექტარი ჩაის პლანტაცია მთავრობამ 25 წლიანი იჯარის უფლებებით ჩინურ ჰანგთაუანგის საერთაშორისო ჰოლდინგურ ჯგუფს გადასცა. კომპანია იღებს ვალდებულებას, რომ არსებულ მიწაზე ჩაის პლანტაციების სრული რეაბილიტაცია ჩატარდება. ქონების ეროვნულ სააგენტოში განმარტავენ, რომ ქართული ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის სახელმწიფო პროგრამა მიზნად ისახავს როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო საკუთრებაში არსებული გაველურებული ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციას, ქართული ჩაის საექსპორტო პოტენციალის გაზრდას და რეგიონში მოსახლეობის დასაქმებას. 2017 წელს სუნელების 187 ნიმუშიდან 33-ში ტყუის გადაჭარბებული შემცველობა გამოვლინდა. შემოწმებისას ლაბორატორიული კვლევა სურსეთის ეროვნულმა სააგენტომ ჩაატარა. დარღვევები უმეტეს შემთხვევაში, დაახლოებით 88% იმ ფიზიკური პირების შესახებ არის, ასევე კუსტარული წარმოების პროდუქციაში დაფიქსირდა, რომლებიც არ იყვნენ რეგისტრირებულები და შესაბამისად მათ მიმართ არ ხორციელდებოდა სახელმწიფო კონტროლი. მთავრობის დადგენილებით სუნელების და სანელებლების წარმოება, გადამუშავებასა და ბაზარზე განთავსებასთან დაკავშირებით რისკის მართვის დროებითი ზომები ამოქმედა. ამ ზომების მიხედვით 2 წლის ვადით იმუშავებს. ეს განსაზღვრება, რაც გულისხმობს იმას, რომ სანელების წარმოება, გადამუშავებას გარდა ინდივიდუალური მეწარმეობისა სხვა უფლება არ ექნებათ. ფიზიკური პირების მიერ სუნელებისა და სანელებლების რეალიზაცია შესაძლებელი იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა მომხმარებლის თანდასწრებით ადგილზე ხდება სუნელების და სანელებლების დაფქვა. საქართველოს მთავრობამ ბაზალეთის ტბის მიმდებარე ტერიტორია კერძო კომპანია ცენტრს იჯარით გადასცა. არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების 8993 კვადრატული მეტრი მიწა კომპანიას 25 წლიანი იჯარით აქვს გადაცემული. წლიური საიჯარო ქირის საფასური კი 13800 ლარია. ლესელიძის ქუჩაზე 55 ნომერში მდებარე ყოფილი პოსტის შენობა, რომლის ფართიც ჯამში 127 კვადრატული მეტრია, 2.222.000 ლარად გაიყიდა. ელექტრონულ აუქციონში მონაწილეობა 20-მა მომხმარებელმა მიიღო და გამარჯვებული 936 ბიჯის შემდეგ გამოვლიდა. ქონების საწყისი ღირებულება 350.000 ლარს შეადგენს. ამბები იყო ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში, საკმაოდ მოკლეში, თუმცა ძალიან ბევრი საინტერესო ამბი დატვირთული. წინ კი გველოდება უკვე საავტო მიმოხილვა გიორგისგან. თებერვლის ვაჭრობის შედეგად დოლარი გაუფასურდა 2 ლარი და 46 თეთრია მისი ფასი, ვინც დააკვირდებოდა შესაბამის გადამცვლელ ქუჩაში მიმდინარე მოვლენებს ამ შემთხვევაში რა კურსი ფიქსირდება 2.44 და 2.45-ზეც იყო დოლარი ლართან მიმართებაში. გაუფასურებულია ევროც 3 ლარი და 1 თეთრი ღირს, ლირას ფასი 64 თეთრია და ფუნტის შესაძენად 3 ლარი და 42 თეთრი დაგჭირდება. ამ კურსის მიხედვით რომ დავითვალოთ ლოს ანჯელეს ტაიმსის ფასმა მოკლედ 1.230 მილიონი ლარი შეადგინა.
$500 მილიონი ABC-ის ინფორმაციით ჩიკაგო ტრიბიუნმა გადაიხადა, რომლის მფლობელიც ადგილობრივი მილიარდერი პატრიკ სუნშონგია. Forbes-ის მონაცემებით მისი ქონება $7 მილიარდ 800 მილიონ შეადგენს. შეთანხმების მიხედვით, რომელიც 4 შაბათს გახდა საზოგადოებისთვის ცნობილი, 18 წლის განმავლობაში პირველად Times-ის ლოკალური მფლობელის, ასე ვთქვათ, ხელში იქნება. ესეთი ამბებია ამერიკაში. ნახოთ, როგორი ამინდია მოსალოდნელი საქართველოში. ამინდის პროგნოზი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. თბილისში დღეს არც ისე კარგ ამინდს ველოდებით, ნალექს გულისხმობ ამ შემთხვევაში არც ისე კარგში, თუმცა ნახოთ რა ხდება დანარჩენი საქართველოს მასშტაბით და იქაც უმეტესად ნალექიანი ამინდია დღის განმავლობაში ნავარაუდები. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში იწვიმებს. აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან მცირე წვიმა იქნება და ნისლი. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ძლიერი ქარით. სოხუმში დღის მეორე ნახევარში იწვიმებს და 14 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ბათუმში სხვათა შორის. ქობულეთშიც ანალოგიურად დღის მეორე ნახევარში წვიმა ნავარაუდები და 14 გრადუსი მაქსიმუმ, ანალოგიური ამინდი არის მოსალოდნელი ფოთში. ქუთაისში ასევე დღის მეორე ნახევარში იწვიმებს, თუმცა 3 გრადუსით მეტი იქნება ტემპერატურა მაქსიმალური დღის განმავლობაში და 17 გრადუსს მიაღწევს. ზუგდიდშიც საღამოსკენ წვიმა ნავარაუდები და 15 გრადუსი ანალოგიურად ოზურგეთში, თუმცა აქ ტემპერატურა 16 გრადუსს მიაღწევს. ონში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 12 გრადუსი იქნება, გორში 10 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში 9 და მარნეულში მცირე წვიმასთან და ნისლთან ერთად 10 გრადუსი. რუსთავში 9 გრადუსი იქნება, ახალციხეში 10 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ბორჯომში კი 11-ს. ბაკურიანში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და 9 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში 7, სტეფანწმინდაში უნალექო დღე იქნება, თუმცა მოსალოდნელი არის, რომ დღის განმავლობაში იყოს ნისლი და 6 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში მცირე წვიმას და ნისლს ვარაუდობენ და 8 გრადუს ტემპერატურას, რაც შეეხება თბილისს, უმეტესად ღრუბლიანი ამინდი იქნება, როგორც გითხარით, მცირე წვიმით და ნისლით. იქროლებს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 9 გრადუსს მიაღწევს. მადლობა ანა, ჩვენ გავდივართ რეკლამაზე და სულ მალე უკვე ვიწყებთ მასპინძლობას ჩვენი სტუმრებისა, საკმაოდ საინტერესო სპიკერები, თემები, სიუჟეტები. საქმიან დილას დაევოდით. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. რა არის დისკრიმინაცია? როდესაც სამსახურიდან პოლიტიკური შეხედულების გამო გათავისუფლება. როდესაც დასაქმება შეუძლებელია. როდესაც მომსახურებაზე უარს მეუბნებიან. როდესაც არ მაქვს დამოუკიდებლად გადაადგილების საშუალება. როდესაც არ მაძლევენ ჩემს შვილთან დარჩენის უფლებას. საქართველოს კანონმდებლობით დისკრიმინაცია აკრძალულია რასის, კანისფერის, ენის, სქესის, ასაკის, მოქალაქეობის, წარმოშობის, დაბადების ადგილის, საცხოვრებელი ადგილის, ქონებრივი ან წოდებრივი მდგომარეობის, რელიგიის ან რწმენის, ეროვნული, ეთნიკური ან სოციალური კუთვნილების, პროფესიის, ოჯახური მდგომარეობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის, შეზღუდული შესაძლებლობის, სექსუალური ორიენტაციის, გენდერული იდენტობისა და გამოხატვის, პოლიტიკური ან სხვა შეხედულების ან სხვა ნიშნის გამო. ლუკოილი უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი ლუკოილი სისწრაფის ფორმულა
პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. საბერძნეთის სამყარომა ტუროპერატორმა მუზენიდის ტრეველმა საბერძნეთის აგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომთასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება. გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს მუზენიდის წერტილი-G. BMG წარმოგიდგენთ განსაკუთრებული გარემო და პარასკევი დღისთვის შესაფერისი განწყობა, ჰანგების ჰარმონია და ხელოვნების ზეიმი. დღეს ქალების ნარატივის განსხვავებულ ფორმატში პირველი ექსტრავაგანტული, მუდმივად ექსპერიმენტული თეატრი, ხატრობა, ჯაზი და ქართული სიმღერის მარგალიტები სასიამოვნო გარემოში ერთიანდება. დღეს ქალების ნარატივის სტუმრები არიან: ხატვარი ეკა მუხაძე, მომღერალი ეკა მამალაძე, მუსიკოსი დავით მაზანაშვილი და რეჟისორი თითების თეატრის შემქმნელი საქართველოში ლესო ყურეიშვილი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. ბადაგონის საქმე მრავალწახნაგით. მფლობელი, ყოფილი დამფუძნებელი დავით ბეჟუაშვილი და გუშინ პირველად ამოტივტივებული სახელი ვიცე-პრემიერი დიმიტრი კუნციშვილი. როდესაც შევაც არჩელი, მტკიცებულებასაც დავდებ და პასუხსაც გავდებ. დავით ბეჟუაშვილი აკურებული, იმიტომ რომ მას არც ადრე და არც ახლა არავითარი შეხება ბადაგონთან არ ქონია. დებატები ანალიტიკაში. ბადაგონის და გრაკორო ტრენდინგ ლიმიტედის ადვოკატები ერთ სტუდიაში ერთმანეთის პირისპირ. საქართველოს პოზიციები ეკონომიკური თავისუფლების და კანონის უზენაესობის ინდექსებში უარესდება. ჩვენი სიუჟეტი და Heritage Foundation-ის ერთ-ერთი ხელმძღვანელი ლუკოფი ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის შესახებ. იმ გაუწევს სახელმწიფო სტრუქტურებს საკომუნიკაციო მომსახურებას. ეულად დარჩენილი ბილაინი, მაქთის და ჯეოსელის ბოიკოტის ფონზე, საქმის დეტალები და ანალიზი ჩვენთან. შეგვიძლია პარასკევს 3-ზე და 10 საათსა და 45 წუთზე ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩხუბში. დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ვერ ხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება? ვახო სანაია. ისმოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა.
ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. თებერვალს 80-ზე მეტი ქვეყანა 112-ის დღეს აღნიშნავს. საერთაშორისო დღეს საქართველოს უერთდება და 112-ის ცნობადობის გაზრდისთვის სხვადასხვა საინფორმაციო კამპანიაც დაიგეგმა. წელს საქართველოს 112-მა სხვადასხვა სახის სოციალური და საინფორმაციო კამპანია გააერთიანა და 11-ში თანამედროვე ტექნოლოგიებზე აგებული პროექტის მობილური აპლიკაციის პრეზენტაცია შედგება. ამ თემებზე ვისაუბრებთ მაია გიორგაძესთან, შინაგან საქმეთა სამინისტროს 112-ის დირექტორის მოადგილეს მასწავლებლად საქმიან დილაში. დილებშიტობისა მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. სამზადისი აქტიურ ფაზაში გადადის, ბოლო დღეებია დაერწმუნებული. მაყურებელს შევახსენებ მაიასთან დაკავშირებით, ის რამდენიმე კვირის წინ არა, უკვე თვის წინ შეიძლება ითქვას. საკმაოდ ისეთი მოჭებული იყო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებას ედგა სათავეში საორგანიზაციო მიმართულებას, მაია ეკონომიკის სამინისტროში ხელმძღვანელობდა ქვეყნის ბრენდის დეპარტამენტის განვითარებას და საინტერესო და წარმატებულად ჩაიარა ბოლო კონფერენციამ, სუფროუდის კონფერენციაზეა საუბარი და მიხარია, რომ კიდევ ერთხელ მოგვეცა საშუალება, რომ დილიდან საქმიანად ვისაუბროთ. წარმატებებს გისურვებთ ახალ პოზიციაზე. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მოწვევისთვის. საინტერესო გამოწვევებია ალბათ, რომ ნამდვილად და სულ დიახ, უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი 112 უკვე მე-6 წელია, რაც მსოფლიოს 80 ქვეყანასთან ერთად აღნიშნავს 112-ის საერთაშორისო დღეს, ეს არის 11 თებერვალი და ამ დღისადმი ყოველთვის არის მიძღვნილი სხვადასხვა სოციალური თუ საინფორმაციო კამპანიები. ჩვენ გახლავართ ევროპის საგანგებო ნომრების ასოციაციის წევრი და ყოველთვის ეს ორგანიზაცია ცდილობს, რომ თავისი ხედვები გაგვიზიაროს და ჩვენც მათ ფეხისგნას ავყვეთ. წელს აღნიშნულმა ორგანიზაციამ დადო კვლევა, სადაც გამოვლინდა, რომ 80%-ია სწორედ იმის შანსი, რომ ცხოვრებაში ერთხელ მაინც დაგჭირდეს პირველად გადაუდებელი დახმარების გაწევა ადამიანისთვის, რომელიც თქვენს გვერდით იმყოფება და ესაჭიროება დახმარება. თუმცა 10-დან 8-ს არ შეუძლია ამ პირველადი გადაუდებელი დახმარების გაწევა. შესაბამისად, ეს გახდა დიდი мотиваცია ჩვენთვის, რომ ჩაგვეტარებინან ღია კარის დღე 112-ში. ჩვენ უმასპინძლეთ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის და შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტებს, გავაცანით 112-ის დინამიკა, ოპერატორების ყოველდღიური მუშაობის რიტმი და ჩაუტარეთ ტრეინინგები პირველადი გადაუდებელ დახმარებაში. რისთვისაც დიდი მადლობა მინდა უთხრა ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებს, რომლებიც მთელი დღის განმავლობაში იყვნენ ჩვენთან და 112-ის თანამშრომლებთან ერთად ჩაატარეს აღნიშნული ტრეინინგი. ზოგადად პირველადი გადაუდებელი დახმარების უნარჩვევების გაღრმავება არის უმნიშვნელოვანესი. შესაბამისად 112 აუცილებლად საომავლოდაც გააგრძელებს მსგავს ღონისძიებებს და ეს არ იქნება ერთჯერადი ხასიათის კამპანია. თუმცა 11
მომხმარებლისათვის გეგმავთ კიდევ ერთი განსაკუთრებული ასე ვთქვათ სიახლის შეთავაზებას მომხმარებლისათვის. რაც გულისხმობს აპლიკაცია, რომელიც უკვე ვახსენე პრინციპში, რისთვის შეიქმნა ის და რა ვთქვათ დამხმარე საშუალება იქნება მომავალში. 112-ის მობილური აპლიკაციის მთავარი უპირატესობა არის ის, რომ შეუძლია პიროვნების ადგილსამყოფელის განსაზღვრა, რაც მოგეხსენება ძალიან დიდ დროს ზოგავს იმისთვის, რომ შესაბამისი საგანგებო სამსახური მივიდეს გამძახების ადგილას. ამისთვის ინტერნეტია საჭირო, როცა მომხმარებელი იყენებს. დიახ, ანუ მობილურ აპლიკაციას აქვს მრავალი ფუნქცია, თუმცა მე ვისაუბრებ იმ სამ ძირითად საკომუნიკაციო არხზე, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი და 112-ის ცენტრი თავაზობს ჩვენს მოსახლეობას. ეს არის SOS ჩუმი განგაშის ღილაკი. აღნიშნული ფუნქცია შეიძლება გამოვიყენოთ მაშინ, როდესაც აი მაყურებელიც ხედავს, მაშინ, როდესაც არ შეუძლია ადამიანს დარეკოს 112-ში, თუმცა ესაჭიროება გადაუდებელი დახმარება. ეს შეიძლება იყოს ოჯახში ძალადობა, ან გატაცება, ან მსგავსი ტიპის ინციდენტი. ამ დროს შემოდის სიგნალი 112-ის ცენტრში, ოპერატორი ხედავს პიროვნების ლოკაციას და დაუყოვნებლივ აგზავნის საპატრულო ეკიპაჟს ადგილზე. დიახ, განგაშის ღილაკი. ამისთვის აუცილებელია GPS სერვისი იყოს გააქტიურებული ტელეფონში, რათა ვისარგებლოთ ამ მომსახურებით. იმ შემთხვევაში თუ GPS სერვისი არ აქვს პიროვნებას გააქტიურებული მობილურ ტელეფონში, მაშინ როდესაც დააჭერს SOS ღილაკს, განმეორებით ეკითხება აპლიკაცია სურთ თუ არა გააქტიუროს GPS სერვისი იმ შემთხვევაში რომ მიიღოს აღნიშნული სერვისი სრულფასოვნად. მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია არის ჩატის ფუნქცია, მოკლე ტექსტური შეტყობინების მეშვეობით ეკონტაქტებით 112-ის ოპერატორს. მაშინ, როდესაც ასევე არ შეგიძლიათ დარეკოთ 112-ში, თუმცა გაქვთ საშუალება ესაუბროთ მას იმ ინციდენტის ტიპზე თუ რა შეგემთხვათ, რა ტიპის დახმარება გესაჭიროებათ, სურვილისამებრ შეგიძლიათ ღილაკზე ერთი დაჭერით გაუგზავნოთ თქვენი კოორდინატები თუ სად იმყოფებით, ისე განმეორდები და ვიტყვი რომ აუცილებლად ამისთვის GPS სერვისი იყოს გააქტიურებული. იმ შემთხვევაში თუ ინტერნეტი არ არის ტელეფონში ჩართული, მაშინაც ხდება აღნიშნული აპლიკაციის გამოყენება, SMS სერვისი მოდის ოფლაინ რეჟიმშიც მუშაობს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მართლაც ინოვაციური. ეს არის უფასო მომხმარებლისათვის. ეს სერვისი არის უფასო, მობილური აპლიკაცია არის უფასო და მისი სერვისით სარგებლობაც არის უფასო. მესამე ფუნქცია არის ზარი 112-ში და ეს ზარი 112-ში, ანუ მობილური აპლიკაციიდან რით განსხვავდება სტანდარტული ზარისგან, როცა ვეკავთ 112-ში. ამ შემთხვევაშიც თუ კი GPS სერვისი არის გააქტიურებული, ოპერატორი ხედავს თქვენს ადგილმდებარეობას, შესაბამისად დამატებითი კითხვები თუ სად იმყოფებით აღარ ხდება. უბრალოდ გადამოწმების მიზნით შეიძლება დააზუსტოს რომ უმეტესი დრო მიაქვს ხოლმე პანიკის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ზოგადად ან ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ვიყოთ მომხმარებლის ასე ვთქვათ საჭიროებაზე მორგებული. ამ აპლიკაციის შექმნაშიც ან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენს პროგრამისტებს, 112-ის პროგრამისტებს, რომლებმაც დაუღალავად იშრომეს რომ შევექმნათ ეს მობილური აპლიკაცია. აუცილებლად იყვნენ ჩართულები სტუდენტები. რომ ყოფილიყავით მაქსიმალურად ასე ვთქვათ ღია, გამჭვირვალე და მაქსიმალურად გაგვეგო ასე ვთქვათ ჩვენ მოსახლეობის საჭიროება და ისე აგვეგო ეს მობილური აპლიკაცია. 11-დან უკვე ოფიციალურად შესაძლებელი იქნება ამ აპლიკაციის ჩამოტვირთვა. ის ჯერ ტესტ რეჟიმშია სავარაუდოდ, როგორც ხვდები და 11-დან ნებისმიერ მომხმარებელს შეიძლება მისი ყველა ფუნქციის გამოყენება. დიახ, 11 თებერვლიდან აღნიშნული მობილური აპლიკაციის სარგებლობა შეგვიძლია ყველას, ვისაც აქვს Android-ის და iOS-ის ოპერაციულ სისტემაზე მომუშავე ახალი თაობის ტელეფონი, მობილური ტელეფონი. აღნიშნული მობილური აპლიკაცია მუდმივად იქნება განახლებული. მომავალში ჩვენ შევთავაზებთ ჩვენს მოსახლეობას ფოტოს გაგზავნის სერვისს, რომელიც კიდევ უფრო დეტალურად აღწერს თქვათ ინციდენტის ტიპს. ასევე იქნება ჩადებული ბუნებრივი სტიქიის დროს, თქვათ გამოიგზავნოს შეტყობინება და გაიგოს ამის შესახებ მოსახლეობამ, იმ მოსახლეობამ, ვინც იმ სტიქიის ადგილას იმყოფება. ანუ კომუნიკაციის საშუალება ხდება უკვე მოსახლეობას შორის
გარდა თქვათ უშუალოდ ოპერატორთან დაკავშირებისა? მართალ ვზანებთ, მინდა ხაზი გაუსვა, რომ მობილური აპლიკაცია 112-ის არ ანაცვლებს იმ საკომუნიკაციო არხს, რომელიც არსებულია. ეს არის უბრალოდ ალტერნატიული საკომუნიკაციო არხი ჩვენი მოსახლეობის საჭიროებაზე და კეთილდღეობაზე მორგებული, რათა მათ თავი იგრძნონ კიდევ უფრო დაცულად და იმედიანად, სწორედ მაშინ, როდესაც წამები ასეთი გადამწყვეტია. სააგენტოსთვის ასეთი აპლიკაცია ხარჯებს ზრდის თუ ამცირებს? ეს რა თქმა უნდა, დამატებით სერვის და დამატებით ასე ვთქვათ, ტექნოლოგიურ განვითარებას კი იწვევს თვითონ სააგენტოს შიგნით, თუმცა საჭირო არის ყოველთვის სერვისების განვითარება და ჩვენ გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი 112 ვუერთდებით შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმების განვითარების ახალ ეტაპს და ყოველთვის ვცდილობთ და მომავალშიც აუცილებლად შევთავაზებთ ჩვენს მოსახლეობას განახლებულ სერვისებს, რომელიც იქნება მათ კეთილდღეობაზე, მათ საჭიროებაზე მორგებული სწორედ მაშინ, როდესაც წამები ასეთი გადამწყვეტია მათთვის. მნიშვნელოვანი სიახლე არის აპლიკაციის შემოდანა ნამდვილად და ვფიქრობ, ბევრს დაინტერესებს, იმიტომ რომ რამდენჯერმე მგონი ერთხელ მქონდა ასეთ შემთხვევაში დამჭირდა ასეთმეში დარეკვა და კითხვა, როდესაც გისვამენ ადგილმდებარეობას დაკავშირებით, ძალიან რთულია, რომ იმ დროს ამ საკითხზე ჩამოყალიბდა და რეალურად პასუხი უთხრა, იმიტომ რომ სხვა რაღაცაზე ხარ. იქ მომენტებია სულ თამოყრელი, ანუ ქცევა, პოზიციონირება რა და როგორ არის, იმიტომაც იყვნენ ჩართულები ერთის ხრივ იურისტები და სხვაები. თან იქ ჩამონათვალე ეხა რო უყურებდი ვიდეოს, უამრავი, ანუ პირდაპირ შეგიძლია მიუთითო რაც ქარია, სტიქია. კი. გამზადებული ამ შემთხვევაში კონკრეტული გზავნილები. და მობილური აპლიკაცია ზოგადად 112-ის მხოლოდ სოფლის 13 ქვეყანაშია ხელმისაწვდომი და მათ შორის არის საქართველო. როგორ მოუძებნეთ ეს აპლიკაცია რა სახელით? iSource-ში ან Android-ის მობილურ ტელეფონში ანუ იქნება 112 ჯორჯია. 112 ჯორჯია და ჩამოიტვირთო. ჩამოტვირთო? ნახოთ. გირჩევთ აუცილებლად. საჭირო რამ არის. დიდი მადლობა მაიას, მადლობა მაია გიორგაძე, შინაგან საქმეთა სამინისტროს CPA ესეთი 112, რომელიც ყველა მიცის, მაგრამ რო იცოდეთ იგი ეიდან კი არა და კარგახანია უკვე რამდენიმე კვირა 112-ის დირექტორის მოადგილე გახლავთ, ისე ერთი რაღაცა გამახსენდა, ხა იქ ჩამონათვალში, სადაც არის რაღაცა სტიქია, წყალდიდობა, კარგარა. ეკაბაშალული რო ჩამოტვირთავს ამ აპლიკაციას, აუცილებლად ჩამოტვირთავს, აუცილებლად შეიყვანს ხალხო, ეს რაღაც სახელის ნიშანი თექნება ეს ყველაფერი. მაგრამ დიდი მადლობა წარმატებები, ყველა ესეთ მნიშვნელოვან რეფორმაში და ტექნოლოგიურ ახალ სიახლეებში, რასაც თქვენ ნერგავთ. გავიდეთ რეკლამაზე, გავოცილებთ ამასობაში სტუმარს და გიბრუნდებით სულ მალე სიახლეებით. ძალიან დიდი გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. 13 მეგაპიქსელი ძირითადი და წინა კამერა. ორივე კამერით ერთდროულად გადაღება. CES-ის ოპტიკური სისტემა, 4 გიგაბაიტი ოპერატიული და 64 გიგაბაიტი შიდა მეხსიერება. შეიძინეთ Nokia-რბა გოლეთიანი სოლოგრამით. ონლაინ მაღაზიაში გოლეთიანი წერტილი G. არსებობს ერთი დიდი სამყარო, სადაც ყველა ჩვენთვის საყვარელი პერსონაჟი ცხოვრობს. Silk TV, ფილმების ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი. ჩასხმის სიზუსტით ვზრდით გავლილ მანძილს. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება.
ყველა ამერიკული ავტოაუქციონი ერთ საიტზე. პირდაპირ წვდომა დილერისა და შუამავლის გარეშე. თქვენი ავტომობილები ჩამოყავს ჩვენ. კომპანია ფორვარდერი. ზოგიერთი ადმინისტრაციული სამართალდარღვევისათვის შესაძლებელია თქვენ დაგაპატიმრონ 15 დღით. პატიმრობა შესაძლებელია ისე შეგიფარდონ, რომ ვერ ისარგებლოთ მნიშვნელოვანი უფლებებით. არ მოგეცეთ საკმარისი დრო თქვენი უფლებების დასაცავად და მტკიცებულებების წარსადგენად. მხოლოდ პოლიციელთა ჩვენებები გამოიყენონ თქვენს წინააღმდეგ. ვერ ისარგებლოთ დაცვის უფლები. მოსამართლემ შესაძლოა ისე მიგიჩნიოთ სამართალდამორღვევად, რომ არ იხელმძღვანელოს გონივრულ ეჭვს მიღმა სტანდარტი. შევცვალოთ კოდექსი, რომელიც ჩვენს უფლებებს არღვევს. BMG წარმოგიდგენთ. განსაკუთრებული გარემო და პარასკევი დღისთვის შესაფერისი განწყობა, ჰანგების ჰარმონია და ხელოვნების ზეიმი. დღეს ქალების ნარატივის განსხვავებულ ფორმატში პირველი ექსტრავაგანტული, მუდმივად ექსპერიმენტული თეატრი, ხატრობა, ჯაზი და ქართული სიმღერის მარგალიტები სასიამოვნო გარემოში ერთიანდება. დღეს ქალების ნარატივის სტუმრები არიან: ხატვარი ეკა მუხაძე, მომღერალი ეკა მამალაძე, მუსიკოსი დავით მაზანაშვილი და რეჟისორი თითების თეატრის შემქმნელი საქართველოში ბესო ყუპრეიშვილი. ეს ქალების ნარატივია გვანცო აღიძესთან ერთად. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. ბადაგონის საქმე, მრავალწახნაგით, ფლობელი, ყოფილი დამფუძნებელი დავით ბეჟუაშვილი და გუშინ პირველად ამოტივტივებული სახელი, ვიცე-პრემიერი დიმიტრი კუციშვილი. როდესაც შევაც არჩელი, მტკიცებულებასაც გავდებ და პასუხსაც გავდებ. დავით ბეჟუაშვილი გაკვირვებულია, იმიტომ რომ მას არც ადრე და არც ახლა არავითარი შეხება ბადაგონთან არ ქონია. დებატები ანალიტიკაში. ბადაგონის და გრაკორო ტრენდინგ ლიმიტების ადვოკატები ერთ სტუდიაში ერთმანეთის პირისპირ. საქართველოს პოზიციები ეკონომიკური თავისუფლების და კანონის უზენაესობის ინდექსებში უარესდება. ჩვენი სიუჟეტი და Heritage Foundation-ის ერთ-ერთი ხელმძღვანელი Yukkofi ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის შესახებ. იმ გაუწევს სახელმწიფო სტრუქტურებს საკომუნიკაციო მომსახურებას. ეულად დარჩენილი ბილაინი, მაქთის და ჯეოსელის ბოიკოტის ფონზე, საქმის დეტალები და ანალიზი ჩვენთან. შევხვდით პარასკევს 3-ზე და 10 საათსა და 45 წუთზე. ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი ток-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩხუბში. დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები ლევან ჩხაიძე.
ხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება ვახოს სანაია ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე გიორგი ისაკაძე ამან რეალურად შექმნა პლატფორმა შექმნა სხვა გადაცემა ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები ახალი თაობის ჟურნალისტებით 2018 წელი ახალი სეზონი ტელეკომპანია პირველზე TV პირველი თანამგზავრზე სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში თანამგზავრი Azerspay 1 აღმოსავლეთის 46 გრადუსი სიხშირე 11094 MHz პოლარიზაცია ჰორიზონტალური სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში შესწორების კოდი 5/6 TV პირველი საქართველოში და მსოფლიოში გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. ჯანდაცვის მინისტრი ფიქრობს, რომ მედიკამენტებზე ფასების კლების რესურსი არსებობს, რას პასუხობენ დავით სერგეენკოს ფარმაცევტული ბიზნესის წარმომადგენლები. თურქეთ-საქართველოს ბიზნეს ფორუმზე განხილული ძირითადი საკითხები და გეგმები, რომელიც გუშინდელ შეხვედრაზე დაისახა. ისრაელის ალმასების ბირჟა საკუთარი ციფრული ვალუტის შექმნას გეგმავს. ვენესუელას პრეზიდენტი ავტობის მწარმოებელ ქვეყნებს საკუთარი კრიპტოვალუტის შემოღებას თავაზობს. გერმანიის ერთ-ერთი მიწის ჩრდილოეთ რეინ-ვესტფალიის მთავრობა საქართველოს მოქალაქეებისთვის დაწესებულ უვიჟო რეჟიმის გაუქმებას ითხოვს. ამის შესახებ ჩრდილოეთ რეინ-ვესტფალიის საზოგადოებრივი ტელერადიო კომპანია WDR იუწყება. მოკლედ რეგიონის მთავრობა აღნიშნულის მიზეზად საქართველოსთან თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობის ზრდას ასახელებს და მკაცრი ზომების მიღებას ითხოვს. გავრცელებული ინფორმაციით ჩრდილოეთ რეინ-ვესტფალიის ბავშვთა ოჯახის სტაბილურთა და ინტეგრაციის საკითხებში მინისტრმა იოხიმ შტამპმა საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმის გაუქმების კამპანია უკვე წამოიწყო. WDR განმარტავს, რომ საქართველოსთან ჩრდილოეთ რეინ-ვესტფალიაში ჩადის სულ უფრო მეტი თავშესაფრის მაძიებელი, მიუხედავად იმისა, რომ მათ გერმანიაში დარჩენის მინიმალური შანსები აქვს. პოლიციის ინფორმაციით, ტოულთა ბანაკ ორლინგსჰაუზენში უკაცრავად კრიმინალური სიტუაცია მკვეთრად გაუარესებულია, იტყობინება ტელერადიო კომპანია. მე მგონი, მხოლოდ საქართველოში იყო პრობლემა კრიმინალთან დაკავშირებით თავის გამოჩენისა, თუმცა უცხოეთთან მიმართებაში ეს არ არის პირველი სამწუხარო ინფორმაცია, თუმცა პირველი სამწუხარო ინფორმაციაა, როცა ერთ-ერთი ოფიციალური პირი უკვე ღიად აპროტესტებს შენგენის უვიზო რეჟიმს საქართველოსთვის. ჩვენ დავაკვირდებით მოვლენებს, თუ როგორ განვითარდება ქართველების ბედი ევროპაში, გერმანიაში და კონკრეტულად ასევე სხვა ქალაქებში. მანამდე კი ანა კიდევ ერთხელ მოგესალმები. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის გიორგი და წინ ბიზნესი ახლებები გვაქვს, რომელსაც აუცილებლად ჩვენი მაყურებელი სრულად მოისმენს. მედიკამენტებზე ფასდაკლების რესურსი არსებობს, ამბობს ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლებთან შეხვედრისას. მინისტრი აღნიშნავს, რომ სახელმწიფოსა და კერძო სექტორს აქვთ რესურსი ფართოდ გავრცელებული ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებზე ფინანსური ბარიერი შემცირდეს.
კანონპროექტი, ახალი კანონპროექტი ზოგადად ფარმაინდუსტრიის შესახებ მართლაც მუშავდება. იყო მსჯელობა, მე ვერ დავადასტურებ ეს კანონპროექტის ნაწილი არის, რომ ეგრეთ წოდებული ვერტიკალური ინტეგრაცია ერთი და იგივე სუბიექტის მიერ სხვადასხვა ინდუსტრიების ფლობა აკრძალულიყო. ამაზე იყო მსჯელობა, თუმცა ეს მსჯელობის ფორმატში რჩება და არა კანონპროექტის ნაწილად. ფარმაცევტული ბიზნესის წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ ამ ეტაპზე არ იციან გამოიძებნება თუ არა მათ კომპანიებში მედიკამენტებზე ფასების დაკლების რესურსი. ასეთი შემთხვევაში დაისვა ასევე კითხვა, დაბალანსების მიზნით ხომ არ მოხდება ფასების ზრდა სხვა კატეგორიის მედიკამენტებზე. ინდუსტრიას საუბრობს მხოლოდ იმ ცივილური ნორმების აღდგენაზე, რომელიც არსებობს სოფლიოში. კერძოდ ეს არის გარკვეული იგივე მკურნალობის პერიოდში, მკურნალობაში გარკვეული სტანდარტების შემოღება, რეგულირებადი გარემოს შექმნა, ანუ მოსახლეობის, პირველ რიგში მოსახლეობის და მათ შორის ინდუსტრიას დაცული ხდება ამ დროს დაცვა მედიკამენტების ხარისხის კონტროლის გაზის კუთხით. ინდუსტრია, ცივილური და ეთიკური ინდუსტრია ასევე მოითხოვს, რომ ნიშნულოვნად გაკონტროლდეს ის არაეთიკური დავარქვა ამას საქციელი, რასაც ბევრი ფარმაცევტული კომპანია დავარქვათ მათ პირდაპირ არაკეთილსინდისიერ კომპანიად დღეს საქართველოში ასრულებს. ანუ დაინტერესება ექიმების, დაინტერესება სამეცნიერო წარმომადგენლების, რის სანაცვლოდ ხდება არამიზნობრივი დანიშვნა საკმაოდ ძვირად ღირებული მედიკამენტებს. ეს არის ჩვენი თხოვნა, პარტნიორობის ის ნაწილი, რომელსაც ჩვენ ველით საქართველოს. აფთიაქებისათვის კლინიკებისა და სადაზღვეო კომპანიების ფლოფის აკრძალვის შესახებ ჯერ კიდევ გასულ წელს დაწყებული მსჯელობა ისევ მსჯელობის ფორმატში რჩება. BMG-ის კითხვაზე საპასუხოდ ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ სამინისტრო ფარმინდუსტრიის შესახებ კანონპროექტზე მუშაობს, რომელიც რამდენიმე ათეულ კომპონენტს შეიცავს. სერგენკო გასულ წელს აცხადებდა, რომ დოკუმენტში მოიაზრებოდა მათ შორის ვერტიკალური ინტეგრაციის გაუქმება, რაც იმას ნიშნავს, რომ ფარმაცევტულ კომპანიებს აღარ შეეძლებოდა კლინიკების და სადაზღვეო კომპანიების ფლობა. ამ თემაზე საუბრისას ჯანდაცვის მინისტრი ასევე აღნიშნავს, რომ ვერტიკალური ინტეგრაციის საკითხი კანონპროექტის ნაწილი არ არის და მასზე ჯერ კიდევ მიმდინარეობს მსჯელობა. თურქეთს საქართველოს ბიზნეს ფორუმზე ავეჯის მწარმოებლები შეიკრიბნენ და სამომავლო თანამშრომლობის გეგმები განეხილეს. თურქული მხრიდან არის დაინტერესება, რომ საქართველოში საწარმოები გახსნა და აქ წარმოებული პროდუქცია ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაიტანონ. მით უმეტეს, რომ აჭარაში ამის გამოცდილება უკვე არსებობს, თუმცა თურქ ინვესტორებს საქართველოს მიმართ გარკვეული შენიშვნებიც აქვთ სამუშაო ძალასთან და თანამედროვე ტექნოლოგიებთან დაკავშირებით არის ეს ყველაფერი. ხედავთ, რომ საქართველოს აკლია ტექნოლოგიები და ვაპირებთ ამ მიმართულებით პარტნიორებთან შეხვედრების ჩატარებას. ამასთან პრობლემად მივიჩნევთ მუშახელის კვალიფიკაციას. ამ სექტორშიც დაგეგმილი გვაქვს კონკრეტული პროექტები, რომ გავაუმჯობესოთ სიტუაცია. საქართველოში ბიზნესის წარმოების გამოცდილება უკვე გვაქვს. საუბარია ცემენტზე, ტექსტილსა და საღებავებზე. მინდა ამ სექტორების კიდევ უფრო გაფართოება. საქართველოში ბიზნესისთვის განსაკუთრებულ პრობლემას ვერ ვხედავთ. პირიქით, აქ ჩვენთვის პირობები უფრო ხელსაყრელია. კომპანიის გახსნა ბევრად ადვილია, ბიუროკრატიული ბარიერები არ არსებობს. შესაძლებელია, რომ ამ შეხვედრის შემდეგ საერთო საწარმოების შექმნაზეც ჩამოვყალიბდეთ. ამ დღეებში ტრაბზონში ვაპირებთ 150 მილიონიანი ავეჯის სავაჭრო ცენტრის გახსნას, სადაც ქართულ ბიზნესმენებს შესაძლებლობა ექნებათ წარმოადგინოს საკუთარი პროდუქცია. საქართველოს ხელისუფლება თავის მხრივ ცდილობს, რომ დუალური სწავლება განავითაროს და ეს ერთ-ერთი შედეგის მომტანი იქნება. ის რომ ინვესტიციები განხორციელდება, ახალი ტექნოლოგიების შემოვა, ის რომ იმათთვის საინტერესოა საქართველოს ბაზარი იქიდან გამომდინარე, რომ ევროპულ და ამერიკულ ბაზარზე შეიძლება უფრო შეღავათიან პირობებით გასვლა, ეს ალბათ საბოლოო ჯამში ზუსტად იმ შედეგს მოიტანს, რომ განათლების საკითხში ზუსტად იქნება იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ ახალი კადრები მომზადოთ. ისრაელის ალმასების ბირჟა საკუთარი ციფრული ვალუტის შექმნას გეგმავს, რომლის ღირებულებაც ბრილიანტებით იქნება გამყარებული. მსოფლიოში ყველაზე მსხვილი ბრილიანტების ბირჟის განცხადებით, მათი ციფრული ვალუტა იქნება წარმოდგენილი ორი სახით: კარატი, რომელიც იქნება ორიენტირებული ინვესტორების ფართო წრეზე და ქათი, რომლითაც უკვე ბრილიანტებით მოვაჭრე პროფესიონალები ისარგებლებენ. ახალი ციფრული ვალუტა ალმასების შესყიდვით იქნება გამყარებული ისრაელის ბაზარზე და მისი მონაცემები მსოფლიოს სხვადასხვა ციფრული ვალუტების საფონდო ბირჟებზე აისახება.
ეხება სხვა კომპანიებისა და კრიპტოვალუტების მსგავსად ნათქვამი არის თავად ალმასების ბირჟის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ამ ბირჟის დირექტორი ნელი ავიდარას თქმით, კარატის ღირებულებას ექნება ბრილიანტების 25%-იანი მხარდაჭერა და აღნიშნული მას ნამდვილად გამოარჩევს მსოფლიოში არსებული 1400 სხვა კრიპტოვალუტისაგან, წერს სააგენტო France Press-ი. ვენესუელას პრეზიდენტი ნავთობის მწარმოებელ ქვეყნებს საკუთარი კრიპტოვალუტის შემოღებას თავაზობს. მე ოფიციალურად შევთავაზებ ოპეკის ყველა წევრ და ასევე არაწევრ ქვეყნებს შევიმუშაოთ კრიპტოვალუტის ერთობლივი მექანიზმი, რომელიც მხარდაჭერილი იქნება ნავთობით, განაცხადა ნიკოლას მადურომ კარაკაში ოპეკის გენერალურ დივანთან შეხვედრის შემდეგ. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მადურო ციფრულ ვალუტაზე აკეთებს განცხადებას. ვენესუელას პრეზიდენტმა ნავთობით უზრუნველყოფილი კრიპტოვალუტის გამოშვების გეგმაზე გასული წლის დეკემბერშიც განაცხადა. ამ გზით მადუროს შტატების სანქციების გვერდის ავლით ვენესუელას ეკონომიკური კრიზისიდან გამოყვანა სურს. კრიპტოვალუტებს როგორც ჩანს ახალი განვითარების ეტაპი უდგება ძირითადად კონკრეტული ძვირფასი ქვებით ან შავი ოქროთი გამყარების საკითხებით, მოხრეებით, მიმდევრებით და მუდმივი ოპონენტებით. სანამ კრიპტოვალუტებზე გადავალთ ანა და საკმაოდ საინტერესო მიმოხილვაც გვექნება და ასევე რემი ურომაშვილთან ერთად დავიწყებ საუბარს. ხოდი მანამდე ვნახოთ კიდევ ერთი მიმოხილვა, რომელიც ჩვენმა ახალგაზრდა კოლეგამ ლევან თაღიაშვილმა მოამზადა საქმის კურსის საღამოს გამოშვებისთვის და საკმაოდ საინტერესოდ მე უკვე გავაგრძელებთ საუბარს კრიპტოვალუტებზე. პოლონეთის 74 წლიანი ურთიერთობის შემდეგ აღარ იქნება ბოლომდე დამოკიდებული რუსულ გაზპრომზე, რომელზეც ქვეყნის რესურსების 2/3 მოდის. როიტერსის ცნობით ქვეყნის პრიორიტეტი ნორვეგიული გაზი იქნება და 2022 წლისთვის გაზპრომის მიერ მოწოდებული თხევადი აირი მთლიანად ჩანაცვლდება და მისი მოცულობა პოლონეთის რესურსების 53% გახდება. გერმანელმა მუშებმა კვირაში 28 საათიანი სამუშაო გრაფიკის უფლება მოიპოვეს. CNN-ის ინფორმაციით მომავალ წელს გერმანიის ტოპ საინჟინრო კომპანიების, მაგალითად Mercedes-Benz-ის თანამშრომლებს შეეძლებათ 2 წლის განმავლობაში კვირაში 28 საათიანი სამუშაო გრაფიკით ისარგებლონ. გარიგებაში სულ 700-მდე გერმანული კომპანია მონაწილეობდა და ჯამში ეს უფლება 2.3 მილიონ ადამიანს მიენიჭა. ყველაზე დიდმა მეტალზე მომუშავე გაერთიანებამ გერმანიაში IG მეტალმა განაცხადა, რომ ეს ნაბიჯი ხელს შეუწყობს ადამიანებს, რათა მეტი დრო გაატარონ ოჯახის წევრებთან და მეგობრებთან ერთად. ცნობილი გაზეთი Los Angeles Times-ი $500 მილიონ გაიყიდა. ABC-ის ინფორმაციით მისი მფლობელი Chicago Tribune გახდა, რომლის მფლობელიც ადგილობრივი მილიარდერი Patrick Soon-Shiong-ია. Forbes-ის მონაცემებით მისი ქონება $7.8 მილიარდ შეადგენს. შეთანხმების მიხედვით, რომელიც ოთხშაბათს გახდა საზოგადოებისთვის ცნობილი, 18 წლის განმავლობაში პირველად Times-ი ლოკალური მფლობელის ხელში იქნება. Uber-მა და რუსულმა Yandex-მა გაერთიანების შესახებ შეთანხმებას მიაღწიეს. გარიგების შედეგად Uber-ი Yandex-თან ერთად შევა რუსეთში და მის მეზობელ ქვეყნებში: სომხეთში, აზერბაიჯანში, საქართველოში, ბელარუსსა და ყაზახეთში. Uber-ი ჯამში $225 მილიონი ინვესტირებას მოახდენს Yandex-ის $100 მილიონთან ერთად. გზავრებს დამოუკიდებლად შეეძლებათ როგორც Yandex-ის, ასევე Uber-ის ტაქსის გამოძახება, თუმცა მძღოლები საერთო პლატფორმაზე გაერთიანდებიან. კრიპტოვალუტების ბაზარზე 8 თებერვალს სტაბილურობა შეინიშნებოდა. 23%-იანი ზრდა მხოლოდ Bitcoin Cash-მა აჩვენა. დანარჩენი ტოპ კრიპტოვალუტების ფასი კი თითქმის ერთი და იგივე ნიშნულზეა. მათი კაპიტალიზაცია $399 მილიარდამდე გაიზარდა. Bitcoin-ის ფასი კი ამჟამად $8,400 შეადგენს. Bitcoin-ის გამომშვება საქართველოში ერთ-ერთი თემა იყო, რამაც პრინციპში გახადა აქტუალური საკითხი, რატომ იზრდებოდა ელექტრონიკის მოხმარება ქვეყნის მასშტაბით. ის ფაქტი არის, რომ ეს რიცხვები წინასწარ პროგნოზირებულს ემთხვეოდა. იმის მაჩვენებელია ეს ყველაფერი, რომ წესით ეკონომიკა იზრდება და ვითარება. რამდენ პროპორციულად ეს ცალკე საკითხი შეიძლება იყოს. თუმცა იმის გამო, რომ საქართველოში საკმარისი რესურსი არ გვაქვს, მოხმარებასთან ერთად იზრდება თავისთავად იმპორტიც. ასევე ირკვევა, რომ ელექტრონიკის მოთხოვნა იზრდება განსაკუთრებით კომერციულ სექტორში, მათ შორის ელექტრონული ფულის
ბიტკოინის მაინინგის ხარჯზე. საქართველოს ბიტკოინის ერთ-ერთ ყველაზე დიდ მწარმოებელ ქვეყანათა შორის მოწინავე ადგილზე არის. კომპანია ბითფური ჯგუფი წარმოადგენს ამ შემთხვევაში კრიპტოვალუტის მაინინგის კონკრეტულ კომპანიას, თუმცა ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ არ არის მხოლოდ ბითფური ერთ-ერთი მსხვილი მწარმოებელი ამ შემთხვევაში ბიტკოინზე. ორს ამბობ და შემიძლია უკვე თქვა, რომ მარტო ანა თბილისის ეკონომიკურ ზონაში, ანუ საუბარი არის თბილისის ინდუსტრიული ზონა, თავისუფალი ინდუსტრიული ზონა, ბითფურის გარდა უკვე 3 საკმაოდ მსხვილი მაინერია, რომელთა ინვესტიცია რამდენიმე მილიონს აღემატება. მაინინგით არიან საქართველოში დაკავებული თითქმის, არ ვიცი, ყველა რეგიონში. როგორც ჩანს, ელექტრონული ფულით დაინტერესებულია და მისი მაინინგით ოკუპირებული აფხაზეთიც, რომელიც ელექტროენერგიას ენგურჰესიდან უფასოდ იღებს. ვინ თუ არა სალომე მეცხვარიშვილმა ჩვენთან ერთად საკმაოდ საინტერესო სტატისტიკას მოუყარა თავი, რომელიც ძალიან ბევრ კითხვას გასცემს პასუხს ელექტროენერგიის მოხმარებასთან დაკავშირებით. ნახოთ სიუჟეტი. საქართველოს 2017 წელს 7.7%-ით მეტი ელექტროენერგია მოიხმარა, ვიდრე 2016 წელს. გაზრდილ მოთხოვნას გაზრდილი მიწოდება ესაჭიროება, რასაც ქვეყანა თავისი რესურსით ჯერჯერობით ვერ უზრუნველყოფს. ამიტომ საქართველოს უფრო მეტი ელექტროენერგია შეიძინა მეზობელი სახელმწიფოებიდან. იმპორტი გასამაგდა. საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარება წლიდან წლამდე იზრდება, შესაბამისად მრიცხველები სულ უფრო სწრაფად ბრუნავენ. აქვს თუ არა ამ ყველაფერს კავშირი ბიტკოინთან და აფხაზეთში ელექტროენერგიის გაზრდილ მოხმარებასთან? თქვენთან ერთად შევეცდები ამ ყველაფერს დღის სინათლე მოვფინო. ელექტროენერგიის მოხმარების ზრდა უპირველესად იმის მაჩვენებელია, რომ ეკონომიკა ვითარდება, თუმცა მნიშვნელოვანია რის ხარჯზე. სპეციალისტები ორ ძირითად მიზეზს ასახელებენ. ერთია ტრადიციული წარმოების განვითარება და მეორე კრიპტოვალუტებით მაინინგი, რასაც საკმაოდ ბევრი ელექტროენერგია სჭირდება. იმას, რომ ქვეყანაში ელექტროენერგიის ზრდაში გარკვეული როლი კრიპტოვალუტაზე მომუშავე ჯგუფებს აქვთ, ადასტურებენ ენერგოპროჯორჯიაშიც. ჩვენთან მაგალითად შემოდის საკმაოდ ბევრი ახალი მიერთების განცხადება, ეს ნიშნავს, რომ შენდება სასტუმროები, საცხოვრებელი კორპუსები, სხვადასხვა დაწესებულებები და ასე შემდეგ, ასე რომ ცალსახად მხოლოდ კრიპტოვალუტის გამომუშავებელი მაინინგებს არ შეიძლება დავაბრალოთ, თუმცა რა თქმა უნდა, რაღაცა პროცენტი უკავია მასაც. ეს ბიტკოინის დატა ცენტრია. ყოველთვიურად მხოლოდ ეს ცენტრი ელექტრონული ფულის მაინინგის შედეგად 800 კილოვატ-საათ ელექტროენერგიას მოიხმარს. სპეციალისტები ამბობენ, რომ წლიურად კრიპტოვალუტის მაინინგისთვის საქართველოში სულ 80 მეგავატამდე ელექტროენერგია იხარჯება. მაინინგ შოპჯის დამფუძნებელი, რომელიც ამ სფეროში უკვე 4 წელია მუშაობს, აცხადებს, რომ მთლიანობაში ქვეყანაში კრიპტოვალუტის მაინინგის შედეგად მოხმარებული ელექტროენერგია ზესტაფონის ფეროშენადნობი ქარხნის მიერ მოხმარებულ ენერგიას უტოლდება, რაც დაბალი მაჩვენებელია. კრიპტოვალუტაში კი რა თქმა უნდა მოხმარება იზრდება. დღითი დღე უამრავი ჩაულებრივი საცალო მოხმარებელი ემატება ამ სეგმენტს და რა თქმა უნდა ადამიანები მოიხმარენ იმაზე მეტ ენერგიას ვიდრე მანამდე მოიხმარდნენ, თუმცა ცნობადობა საქართველოში კრიპტოვალუტის დღევანდელი მდგომარეობით არის დაახლოებით 5%. ანუ 5%-იან ცნობადობაში პლუს რეალურად მაინერის მქონე ადამიანების რაოდენობა არის დაახლოებით რო ავიღოთ ესე უხეშად 30%. რა კავშირი აქვს ამ ყველაფერს აფხაზეთთან? საქმე ისაა, რომ აფხაზეთს ენგურჰესიდან ელექტროენერგია აბსოლუტურად უფასოდ მიეწოდება. ადგილზე მოსახლეობის გადასახადიც ძალიან მცირეა. დავით მირცხლოვას აზრით, ამან კარგი საფუძველი შექმნა იმისთვის, რომ ადგილზე კრიპტოვალუტის მაინინგი განხორციელდეს. გასული წლის დეკემბერში აფხაზეთმა ამერიკული Forbes-ის ყურადღებაც მიიპყრო, როდესაც განაცხადა, რომ საკუთარი კრიპტოვალუტის გამოშვებას აპირებს. ყველაზე დიდი პრობლემა არის აფხაზეთში მოხმარება რაც ბრძანეთ მოხმარების და თქვათ იგივე მაინინგის და აი ამ ბლოკჩეინების და კრიპტოვალუტების განვითარება აფხაზეთში. შარშან აფხაზეთის ეკონომიკის მინისტრმა არძიმბამ განაცხადი გააკეთა, რომ აფხაზეთს ძალიან ბევრს მუშაობს სამინისტრო კრიპტოვალუტების განვითარებაზე აფხაზეთში. მაინერების გავლენას არ უარყოფენ არც გალცენ თაგარჩი. აფხაზეთში ელექტროენერგიის მოხმარებასთან დაკავშირებით კითხვები აქაც აქვთ. აფხაზეთის რეგიონს საკმაოდ მაღალი მოხმარების დაქონდა 2015-ში იყო 9.7%, 16-ში შედარებით ნაკლები 7.2 და წელს იყო 3.9%-იანი ზრდა.
წინა წლებში საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი იყო, ასეთ დაგეგმილთან შედარებით მაღალი მაჩვენებელი იყო და კითხვები ჩდება, რის ხარჯზე იზრდება იქ მოხმარება. ფაქტია, რომ კრიპტოვალუტების პოპულარობის მატების ფონზე სულ უფრო იზრდება მაინინგით დაინტერესებული ადამიანების რიცხვი და მოლოდინი, რომ ელექტროენერგიის მოხმარება მომდევნო წლებში კიდევ უფრო მოიმატებს. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ხელისუფლებას გარკვეული ნაბიჯების გადადგმა მოუწევს აფხაზეთში გასული ელექტროენერგიის უყაირათოდ ხარჯვის შესამცირებლადაც. მას შემდეგ, რაც ჩინეთმა და სამხრეთ კორეამ კრიპტოვაჭრობის წინააღმდეგ გარკვეული ზომები მიიღეს, იყო საფრთხე, რომ ამერიკაც მათ რიგში ჩადგებოდა, მაგრამ ამერიკა გადარჩა და ამას ჩვენი ფასიანი ქაღალდებისა და ბირჟების კომისიის თავმჯდომარის ჯეი კლეიტონის ჩვენებას უნდა უმადლოდეთ. აქვე არ დავივიწყოთ კრისტოფერ ჯანკარლოც, სასაქონლო ფიუჩერსების ვაჭრობის კომისიის თავმჯდომარემ, მათმა ჩვენებებმა ბაზარი რეგულაციისგან დაიცვეს, მათი ჩვენებების შემდეგ წერდნენ, რომ ისინი მეტად მეგობრულად განწყობილი აღმოჩნდნენ კრიპტოვალუტებისადმი, ვიდრე ბაზარი ამას ელოდა. დღეების განმავლობაში ავის მომასწავებლად გადაწითლებულ ბაზარზე მათმა ჩვენებებმა გაზაფხულის პირველი მწვანე ააკიაფა. მოკლედ პირველი კვირის გაიაფების შემდეგ ბევრ ანალიტიკოსს სჯერა, რომ კრიპტოვალუტების ბაზარი მყარ აღმავალ ტრენდს დაიბრუნებს და მომდევნო წელი 2017 წელივით წარმატებული აღმოჩნდება, თუ მეტი არა, საიმისოდ ჯერ ბიტკოინის გაჯანსაღებას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ჯერჯერობით ის ყველაზე დიდი კაპიტალიზაციის ვალუტად რჩება, რომლის ფასსაც მთელი კრიპტო სავალუტო ბაზრისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. მოგეხსენებათ, 6 თებერვალს ბიტკოინი თითქმის $6,000-ზე დაეშვა, მაგრამ ამაზე დაბლა ბაზარმა ფასი არ გამოუშვა. კრიპტოვალუტა ამ ფასად უკვე დიდძალ მუშტარს იზიდავს, ვისაც სურს გრძელვადიანი კაპიტალდაბანდება განახორციელოს და ძლავრი კორექციის შემდგომი ფასიც მიიზიდავს. მოდი ახლა ვნახოთ მაშინ რეალურად რაც ხდება, დამთავრდა თუ არა ეს დაღმავალი ტრენდი, ამაში უკვე შოთაც შემოგვიერთდა და შესაბამისად ის უკვე გააგრძელებს თავის ანალიტიკას. მოგესალმებით. აი ეს საინტერესო კითხვაა, დამთავრდა თუ არა დაღმავალი ტრენდი თუ პირიქით პატარა სულის მოთქმის შემდეგ ბიტკოინი ისევ ძირს დაეშვება. როგორც წესი, დიდ ვარდნას 2-3 დღიანი ძალის მოკრება მოსდევს და 20 დღის საშუალო ფასამდე აღწევს ხოლმე შემდეგ ფასი ან ყოფილ საყრდენ ფასებამდე, რომელიც უკვე წინააღმდეგობის წერტილებად იქცნენ. ამ ცხრილზე, რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ, ძალიან ნათლად ხედავთ, როგორც საყრდენ ისე წინააღმდეგობის წერტილებს, კონკრეტულ ფასებს მოქცეულ სფერად ბადეში, რომელსაც ბირჟის ტრეიდერები ფიბონაჩის ბადეს უწოდებენ. დიდი ვარაუდით ბიტკოინისთვის პირველი წინააღმდეგობის წერტილი $9,500 ნიშნული იქნება. თუ კი ბიტკოინზე მომატებული მოთხოვნა შეძლებს ამ ფასის გადალახვას, შემდეგ უკვე $9,920-დან $10,700 დიაპაზონში უნდა ვეძებოთ ახალი წინააღმდეგობის წერტილი. ყველაზე სარწმუნო პროგნოზებით ბიტკოინი ამ დიაპაზონიდან ჩამოbrunდება ქვევით, რომ ახალი ფსკერი გამოცადოს, დიდი ვარაუდით $6,000 ზემოთ და თუ კი ისევ აღმავალი ტრენდი დადგაგრძელვადიანი გაყიდვის პოზიციების გახსნას ორჯერაც არ უნდა დაფიქრება, ასეთია ტექნიკურ ანალიტიკოსთა მსხვილი ნაწილის მოსაზრება, თუმცა მთელი ეს გამოთვლები შეიძლება თავდაყირად ადგეს, თუ კი ტექნიკურს მოულოდნელი ფუნდამენტური ფაქტორებიც დაემატა, რაც იმოქმედებს ბიტკოინის ფასზე. აი სწორედ კრიპტობაზრის ფუნდამენტალების შესახებ საუბარი განვაგრძოთ ჩვენთან და წამყვანთან ეფრემ ურუმაშვილთან ერთად. გამარჯობა. მოგესალმებით. კორექცია, ძირითადი კითხვები, რაც თქვენთან მაყურებელი გვაბარებს, რა ტიპის მოვლენებთან გვაქვს საქმე, ეს არის კორექცია, ეს არის ვოლატილობა, რა სტილობს, ჩამოიშალა თუ არა კრიპტობაზარი, ანუ არის აპათიური დიაგნოზებიც ასე ვთქვათ. ალბათ პრობლემები უფრო ასე ვთქვათ, არა უშუალოდ კრიპტობაზრებში, არამედ ზოგადად საფინანსო ბაზრებშია, როგორც გუშინ აღნიშნე გიორგი შენ. იაპონიიდან დაწყებული, ამერიკის დამთავრებული და პირიქით 5%-იანი ვარდნა ქონდა ყველაზე გამოცდილ საფონდო ინდექსებს და მოკლედ ბევრი ექსპერტი იძახდა ამას, რომ ეს არაფერია 5%-იანი ვარდნაო, მაგრამ დამერწმუნეთ, როცა ესეთი გამოცდილი საფონდო ინდექსები დღეში 5%-ით ვარდება, დამერწმუნეთ, რომ ჩამოშლის ტოლფაცია ეს საფინანსო ბაზრების შესაბამისად ჩნდება მოლოდინები, რომ უფრო უარეს მოლოდინები ჩნდება
და თუ კი საფინანსო ბაზრებს, გამოსტილ საფინანსო ბაზრებს ინდექსებს და უჯონს ნიკეის და შემდეგ მოსდევს ესეთი ასე ვთქვათ ცუდი ტენდენცია, აქედან გამომდინარე კრიპტო ბაზრებიც ასე ვთქვათ ფრთხილად ეკიდებიან ამ ასე ვთქვათ მიმართულებას და ინვესტორები ის ხალხი ვინც უშუალოდ ფულს აბანდებს ამაში ცდილობს რაღაც პერიოდი მოკლედ თავისი ნაღდი ფული დაიჭიროს ხელში და დაელოდოს ზოგადად საფინანსო ბაზრების დარეგულირებას რა თქმა უნდა დამშვიდებას მე განწყობთ რომ კრიპტო ბაზრები იმაზე მალე აღიდგენს თავის თავს ანუ თავის ღირებულებას ვიდრე ეს რეალურად ეს მოლოდინი და შიშები ყველას განსხვავებული აქვს. ხო, ანუ შიშების მიზეზი შეიძლება ეს ინფორმაცია იყოს. ორი ძირითადი ფაქტორია. მე ასე ვფიქრობ და არა მარტო მე, ეს არის პირველი დიდი სახელმწიფოები რა პოლიტიკას დაიჭერენ კრიპტოვალუტების მიმართ, ესა ძალიან მნიშვნელოვანი და ამერიკაში როგორც ჩანს საბოლოოდ მორჩა ხო ეგ საბოლოოდ არ დამთავრებულა, მაგრამ საბოლოოდ დამთავრდება მაშინ, როცა SEC-ი, ანუ ფასიან ქაღალდების კომისია ბიტკოინს მიანიჭებს და სხვა კრიპტოვალუტებს ETF-ს. ანუ თავისუფალი ვაჭრობაში მოგცემს. კარგი იქნება რომ ვიცოდეთ რომ ზედმეტად აღარ დაწნეხა. თუ ჩვენ ანუ გასული კვირის მოვლენებს განვიხილავთ, როგორც კონგრესში, ასევე სენატში, ასევე ზოგადად ამერიკის მედიაში მიმდინარე დამოკიდებულებას კრიპტოვალუტების მიმართ მიხვდებით, რომ ამერიკა ამ შემთხვევაში საკმაოდ პოზიტიური, დადებითი, ასე ვთქვათ, შუქი აუნთო კრიპტობაზრებს. პირველი განცხადება იყო კონგრესში, როცა SEC-ის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ ისინი არიან, ასე ვთქვათ, პროკრიპტო მიმართულების, ანუ ისინი ემხრობიან კრიპტოვალუტებს. პირველი და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გუშინ გააკეთა ნიუ-იორკში Yahoo Finances მიერ მოწყობილ კონფერენციაზე SEC-ის თავმჯდომარემ და თქვა, რომ ისინი ალბათ უფრო კრიპტო ბაზრების რეგულაციას მათ თვითრეგულაციასთან განიხილავენ. ანუ თვითრეგულირებადი უნდა იყოს კრიპტო ბაზრები და არა ჩვენსმიერ რეგულირებული. ანუ ორი განცხადება, ერთი 6 თებერვალს გაკეთებული კონგრესში SEC-ის მხრიდან პროკრიპტო განცხადებას ასე ეძახიან მას და მეორე განცხადება უკვე გუშინ ნიუ-იორკში Yahoo Finances კონფერენციაზე SEC-ის თალსახა განცხადება, რომ კრიპტო ბაზრები უნდა იყვნენ თვითრეგულირებადი ბაზრები. დამერწმუნდეთ, ეს მიდგომა ყველაზე დიდი ბაზრის, ყველაზე დიდი ეკონომიკის მხრიდან კრიპტოვალუტების მიმართ განაპირობებს კრიპტოვალუტების მიმართ ინვესტორების ნდობას. და თუ ამას დავამატებთ იმას, რომ რაც შარშან ვერ გააკეთა SEC-მა, ანუ ამერიკის ფასიანი ქაღალდების კომისიას, 9 მარტს შარშან უნდა მიენიჭებინა ETF-ი და ETF-ის მინიჭება მათ, ასე ვთქვათ, გადადეს, კარგი იქნებოდა თუ მოკლედ ეს ETF-ის მინიჭება დროში დაჩქარდებოდა და ის დადებითი განწყობები და განცხადებები, რაც აქვს ტრამპის ადმინისტრაციას, რეალიზებული იქნებოდა, რომ ინვესტორებს უფრო მეტი ნდობა გაუჩნდეთ უკვე ლეგალურ დონეზე, რომ ეს ქვეყანა თავის და თქვა სიტყვებს რაღაც პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე უკან აღარ წაიღებს და მყარად იქნება ის, რაც იაპონიაში მოხდა, რომ მათ დაალეგალიზეს და ერთხელ და სამუდამოდ თქვეს, რომ ეს არის მოკლედ გაცვლის და შენახვის კანონიერი საშუალება. ერთი კითხვა ახლა ანუ ფუნდამენტური ფაქტორების ნაწილში, მაგრამ ტექნოლოგიურ მხარეზე ჩვენ ვიცით, რომ ეგრეთ წოდებული lightning network-ი, ანუ ევისებრი ქსელი, ალბათ ქართულად ასე იქნება, ამის იმპლემენტაცია მიდის, რამაც ძალიან დიდი გავლენა უნდა მოახდინოს, რა თქმა უნდა, ბიტკოინის ფაზზე წესით, იმიტომ რომ აგვარებს თავად პრობლემას, ანუ სისწრაფის და მაქსიმალურად ბევრი ოპერაციის გატარების ერთ წამში. ამ მიმართულებით, ამ ტექნოლოგიური ტექნოლოგიებს რა გავლენა შეიძლება ჰქონდეთ ფაზზე და დაახლოებით ვადების დასახელება თუ შეიძლება, როდის მოხდება ამ პროცესში? ის რაც აღნიშნე მე არის ერთი ფუნდამენტური ფაქტორი ფაზზე, ეს არის მთავრობების დამოკიდებულება და მეორე ფუნდამენტური ფაქტორი შოთა ახსენებენ, სწორედ ეს არის ტექნოლოგიის განვითარება. ჩვენ რამდენადაც გვჯერა, რომ პროგრესი და ინოვაცია არის გარდაუვალი, იმდენად უნდა გვჯეროდეს ჩვენ, რომ ბიტკოინის და სხვა ვალუტების ფასი გაიზრდება, იმიტომ რომ თვითონ ამ კრიპტოვალუტების, ღირებული კრიპტოვალუტების პლატფორმა არის ბლოკჩეინი და ბლოკჩეინი არის ტექნოლოგია, რომელიც ყოველ
დღიურად ყოველწამიერად ვითარდება და ეს განვითარება, ასე ვთქვათ, სრულყოფს კონკრეტული ვალუტების ღირებულებას. ანუ ჩვენ თუ დაუშვებთ იმას, რომ ეს მიმართულება, ანუ ბლოკჩეინიზაცია შეფერხდება და ბლოკჩეინიზაციას მომავალი არ აქვს, მაშინ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ კრიპტოვალუტებსაც მომავალი არ აქვს, მაგრამ ჩვენ, რა ვიცი, ახლა ალბათ ამისი დაშვებაც შეიძლება ბუნებაში, მაგრამ ამისი დაშვების ალბათობა არის ძალიან დაბალი, არის, რა ვიცი, სადღაც 0-თან ახლოს, უნდა ვივარაუდოთ, რომ კრიპტოვალუტების სამომავლოდ გამყარება და საომავლოდ მოკლედ ჭალებში გაძვირება გარდაუვალი იქნება, ვინაიდან უშუალოდ დაკავშირებულია კრიპტოვალუტების კონცეფცია თვისობრივად ფასთან მიმართებაში ტექნოლოგიის ხარისხთან და ტექნოლოგიის განვითარებასთან და პროგრესთან. აქ გამომდინარე, მე მგონია, რომ ეს არის დროის ამბავი და ამდენად სწრაფად მოხდება ის სტრუქტურული ცვლილებები, რაც ქვია ბიტკოინ ბლოკჩეინ პლატფორმის განვითარება, განახლება და მოდერნიზაცია იმდენად სწრაფად მოხდება, როგორც ბიტკოინის ფასის და ასევე სხვა კრიპტოვალუტების, ასე რომ ვთქვათ, მიყვებიან ამ მიმართულებას. თანხაში გამოსახული რომ გავაგრძელოთ, ეს იყოს ერთ-ერთი ბოლო კითხვა. შოთას ანალიტიკიდან გამომდინარე გამეორდები, რომ პირველი წინააღმდეგობის წერტილიდან ნიშნული შესაძლოა კვლავ ამ შემთხვევაში იყოს ისევ $9,500 ეთანხმები თუ არა ამას ყველაფერს და ასევე იყო საუბარი რომ მომატებული მოთხოვნა შეძლებს შესაბამისად ამ ფასის გადალახვას და მე უკვე ამ შემთხვევაში შესაძლოა რომ დიაპაზონი იყოს 10,000-დან ეს მაინც ელიან ერთ ტალღას რო 9,500-10,000 მინდა მოებიდან ჩამოეშვება ის კიდევ მე ამას მინდა გავუსვა ხაზი რომ შოთა ის რასაც თქვენ ბრძანებთ ბიტკოინის ფასთან მიმართებაში ეს თავიდან ბოლომდე ემყარება ემპირიულ ცოდნას თუ ბიტკოინი როგორ იქცევა ხო? კი, მანამდე ფასის განვითარებას და ექსპერტულ შეფასებებს ბიტკოინის და კრიპტოვალუტების ფასის გარშემო, ვინაიდან ყველა სხვა კრიპტოვალუტა ალბათ თუ კარგად დაყვება ბიტკოინის ფასს, ზემოთ და ქვემოთ. მე ვიძახი ძირითადი ვალუტების ფასს. და ყველა, ანუ ასე ვთქვათ, ჯამურად ვავიღოთ 100 ყველაზე მსხვილი ვალუტა მიყვება მოკლედ ბიტკოინის ფასს. ბოლო დროს დაახლოებით 9 წელია ბაზრები იქცევიან ძალიან საინტერესოდ. ის ასე ვთქვათ გამოცდილებები, რაც ადრე ჩვენ გქონდა ბიტკოინის ფასთან მიმართებაში, ან ზემოთ წავიდოდა, ან ქვემოთ წამოვიდოდა რაღაცეების გამო, მოკლედ ბაზრებმა დაიწყეს განსხვავებული მოქცევა. და ეს განსხვავებული მოქცევა იმდენად ასე რომ ვთქვათ უცნაურია, რომ ჩვენ ასე დარწმუნებით, რომ მაინც და მაინც ვთქვათ, ასე მოიქცევა ბიტკოინი და ეს იქნება დაახლოებით დიაპაზონი 9,500-10,000 საკმაოდ რთულია უკვე ამისი თქმა, იმიტომ რომ ვინაიდან თვითრეგულირებადი ბაზრებია, აქ თავიდან ბოლომდე ინვესტორების განწყობაზეა უკვე დამოკიდებული და მე ესე მგონია, რომ რაც უფრო მეტი განცხადებები გაკეთდება დიდი ეკონომიკების მხრიდან, მათ შორის ამერიკის თავრობის მხრიდან და რაც უფრო მეტად პრაქტიკული ნაბიჯები გადაიდგება ამ კუთხით, ანუ განცხადებებს გაცდებიან ისინი და რეალიზებაში გადაიტანონ იმ სრულებს, რაც მათ აქვთ, ასე რომ ვთქვათ, საკანონმდებლო დონეზე დამერწმუნეთ იმაზე სწრაფად მოხდება ბიტკოინის ფასის და ვიდრე და სხვა ვალუტებზე ფასის და ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. თუმცა ტრეიდერებს გაიაფებაც აწყობთ, შეიძლება მე გაიგებინოთ. არა მარტო ტრეიდერებს, ჩვენს მათ შორის. იმიტომ ამბობენ რომ ანუ ეს წინააღმდეგობის წერტილები ეს რაც არის ამ ბადეზე გამოსახული ხოლმე და მერე მთელი ამ ტრეიდერების მიერ გაზიარებული ვინც ტექნიკურად უდგება საკითხს. მან არის კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც იჩენს თავს ავტომატიზებული ტრეიდინგ ბოტები. აბსოლუტურად გეთანხმები, შოთა, მე იმის არ მიდოდა რომ ის რაც შენ აქცენტი ეს არის სწორი, ეს არის ემპირიული, ანუ ემპირიული დაკვირვებით, ანუ რაც გვაქვს ჩვენ ისტორიული მოცემულობა, აბსოლუტურად სწორი ანალიზი და აბსოლუტურად მოყვები, თქვა ამ ლოგიკაში როგორ ვიზახეთ რომ და კითხვა ზუსტად, ანუ ეს თვითონ ტრეიდინგ ბოტები და ეს წინასწარი განწყობები და მოლოდინები დავარქვათ ამ ასე ვთქვათ ინსტიტუციური ინვესტორების ეს ხო არ აფერხებს კიდე ბიტკოინის განვითარებას, იმიტომ ესეთი აზრიც არსებობს ავტომატური რომ ვაყენებთ ამ ყიდვის ან გაყიდვის ბრძანებებს და ამას აკეთებს კომპიუტერი და იმას აქ პირდაპირ მოცემული ასე ვთქვათ დიაპაზონები რომ მოდი და მოძრაობს აქ დიდი კაპიტალი, რაღაცა ხელოვნურად ხო არ ვითრევთ მორევში ისედაც ასე ვთქვათ ვოლატილურ ბაზარს და ჰაიპისგან ასე ვთქვათ ვიცავთ მას ბჭალებში. შოთა საკმაოდ საინტერესო კითხვა დასვი
და ის რაც ახასიათებს კრიპტობაზრებს ეს არის ასე რომ ვთქვათ რეგულაციების გარეშე არსებობა და მე მგონია რომ ამ კუთხით ჩვენ რეგულაციების მომხრე არ უნდა ვიყო და არ უნდა ვთქვათ რომ რაღაცის ქვემოთ არ შეეძლოს ვთქვათ ერთ დიდ ვთქვათ ტრეიდერს რაღაცის ქვემოთ ან ზემოთ ანიყიდოს ან არ გაყიდოს ის რაც გუშინ Yahoo Finance კონფერენციაზე ნიუ-იორკში გააკეთა განცხადება SEC-მა ამერიკის ფინანსური ქაღალდების კომისიამ რომ ეს ბაზრები უნდა იყოს თვითრეგულირებადი ეს იმაზე მეტყველებს რომ მოკლედ ის მოცემულობა რაც გვაქვს ჩვენ კონკრეტულად ფასთან მიმართებაში ხო ეს არის თავიდან ბოლომდე მოთხოვნა მიწოდება და ნდობა ეს დარჩება ქვაკუთხედად ამ ასე რომ ვთქვათ მიმართულების ამ ბიზნეს მიმართულების განვითარების ასე რომ ვთქვათ ჩემი მადლობა თან ვიცი რომ ბილტაისთან მიგეჩქარება არა მარტო მე არა მარტო შენ ხო და ამიტომ ცოტა ხანით დაგველოდეთ და ეხლა არ უნდა ამას განსაკუთრებული დაანონსება ბოლო 2 დღეა სრულიად სოციალური ქსელი და საზოგადოება ანუ ყოველ შემთხვევაში ჩვენს გარშემო ვინც არის ამ დროზე არის მომართული ციგნის დროზეა უკვე მომართული ძალიან მაგარი რუბრიკა იწყება და სულ რამდენიმე წუთში კიდევ ბევრს გეტყვით მის შესახებ ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გალფ კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Euro-Diesel-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. გალფ კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. ჩვენი მისიაა ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. ოთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი.
აქცია ნუვაში. ფერადი პროფნასტილი. კვადრატული მეტრი 9 ლარი და 50 თეთრიდან. თუნუქის პროფნასტილი 8 ლარიდან. ნუვა იყიდე პირველისგან. საბერძნეთის წამყვანმა ტუროპერატორმა მუზენიდის თრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომთასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება, გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის თრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოს ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს მუზეუმის წერტილი-G. მეგობარი, მინდა მომყვებოდეს მხარდამხარ. მომცეს мотиваცია. მომეხმაროს მიზნის მიღწევაში. მაჩვენოს მეთლის მეორე მხარეც. მირჩიოს მიმართულება მარცხნივ თუ მარჯვნივ. ჭირდება იყოს მოქნილი, რომ მომერგოს. მითხრას მხოლოდ მართალი. მენდოს და მივენდო. MPC შენი ფინანსური მრჩეველი. BMG წარმოგიდგენთ. განსაკუთრებული გარემო და პარასკევი დღისთვის შესაფერისი განწყობა, ჰანგების ჰარმონია და ხელოვნების ზეიმი. დღეს ქალების ნარატივის განსხვავებულ ფორმატში პირველი ექსტრავაგანტული, მუდმივად ექსპერიმენტული თეატრი, მხატვრობა, ჯაზი და ქართული სიმღერის მარგალიტები სასიამოვნო გარემოში ერთიანდება. დღეს ქალების ნარატივის სტუმრები არიან: მხატვარი ეკა მუხაძე, მომღერალი ეკა მამალაძე, მუსიკოსი დავით მაზანაშვილი და რეჟისორი თითების თეატრის შემქმნელი საქართველოში ბესო კუპრეიშვილი. ეს ქალების ნარატივია გვანძო აღიძესთან ერთად. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო გამოძიება. გიორგი კიკაბიძე იყო ახლა ხაზზე. პირველმა მოუთხრო მაყურებელს ყველაზე ძლიერი სურვილია. პირველის გადამღები ჯგუფის შემთხვევით შეესწრო სპეცოპერაციას. მე ვთხოვ ახლა ჩემს ოპერატორს გვაჩვენოს. მოვლენებს შენ უყურებ შენი თვალით და უყურებ შენი მაყურებლის თვალით. იყრით თუ არა, კიდევ კენს აუცილებელია ყველა კითხვას დროულად გაეცეს პასუხი. ახლო ხედით, უკეთესად ჩანს, მაგრამ ხანდახან შორიდან უნდა დაინახო. გიორგი კიკაბიძე იმყოფება გორში. ოკუპანტებმა ეგრეთ წოდებული საზღვარი დაახლოებით 17 მეტრით გადმოწეს. ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტ მაიკ პენს წუთი-წუთზე ელოდებიან. საქართველოს შეიარაღებული ძალები ჩაერთვებიან ხანძრის ჩატვას. იგებთ ჩვენ, იგებთ თქვენ. გიორგი კიკაბიძე, პირველის ახალი ამბები. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. ბადაგონის საქმე, მრავალწახნაგით, მფლობელი, ყოფილი დამფუძნებელი დავით ბეჟუაშვილი და გუშინ პირველად ამოტივტივებული სახელი, ვიცე-პრემიერი დიმიტრი კუნციშვილი. როდესაც შევაც არჩელი, მტკიცებულებასაც დავდებ და პასუხსაც გავდებ. დავით ბეჟუაშვილი გაკვირვებულია, იმიტომ რომ მას არც ადრე და არც ახლა არავითარი შეხება ბადაგონთან არ ქონია. დებატები ანალიტიკაში. ბადაგონის და გრაკორო ტრენდინგ ლიმიტების ადვოკატები ერთ სტუდიაში ერთმანეთის პირისპირ.
საქართველოს პოზიციები ეკონომიკური თავისუფლების და კანონის უზენაესობის ინდექსებში უარესდება. ჩვენი სიუჟეტი და Heritage Foundation-ის ერთ-ერთი ხელმძღვანელი Yukkofi ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის შესახებ. ვინ გაუწევს სახელმწიფო სტრუქტურებს საკომუნიკაციო მომსახურებას, ეულად დარჩენილი ბილაინი, მაქთის და ჯეოსელის ბოიკოტის ფონზე, საქმის დეტალები და ანალიზი ჩვენთან. შევხვდით პარასკევს 3-ზე და 10 საათსა და 45 წუთზე ანალიტიკაში ელენე კვანჯილაშვილთან ერთად. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ვხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მოკლედ საქმიანი დილა იწყებს ახალ რუბრიკას. მე წინასწარ შემიძლია ვთქვა, რომ არ ვიცი, სუპერ საინტერესო ეთერები გელით. ძალიან ბევრი მიზეზი მაქვს ამ ყველაფრის თქმის და ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენთვის და საზოგადოებისთვის გამორჩეული ადამიანები ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე სატელევიზიოთაც დავაწყვილეთ. თავიანთ სფეროში აღიარებული პროფესიონალები დღეს უკვე საქმიანი დილის რუბრიკის ავტორები გახდნენ, მათ მონახეს დრო და რაც მთავარია, ეს გაცილებით მეტია ჩემთვის ვიდრე რუბრიკა, რადგან ისინი ყოველ პარასკევს იქნებიან წარდგენები სპეციალური თემისა, რომელიც დაეთმობა საქმიან დილაში და მას ერქმევა წიგნის დრო. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ყველაფერში მაინც ის არის, რომ იყო კონკრეტული აუდიენცია, იყო კონკრეტული საზოგადოება და ეხლა საშუალება ზუსტად ჩემს მეგობრებთან, კოლეგებთან და პარტნიორებთან ერთად მექნება საშუალება, რომ მათი აზრები, მოსაზრებები ლიტერატურაზე, საერთოდ სხვა მიმართულებაზე სწორედ ამ რუბრიკის საშუალებით გავრცელდეს. მე მათ განსაკუთრებულ წარმატებას უსურვებ. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება საქმიანი დილის სტუდიაში BMG-ის ოჯახში. დათო ნინია სრულიად განსხვავებული ამპლუით და დათო ვიცი რომ შენ ამ შემთხვევაში პირველობას არ დაუთმობ ნინიას და შენ იწყებ.
მოგესალმებით დილამშვიდობის ძალიან დიდი მადლობა გულმხურვალე და გულის ამაჩუყებელი წარდგენისთვის ძალიან გვიხარია რომ საქმიანი დილის გუნდს შემოუერთდით და ამიერიდან ყოველ პარასკევს ამარხის მაყურებელს თანამედროვე ქართულ და არამხოლოდ ქართულ ლიტერატურაში მიმდინარე პროცესებზე მოუყვებით. ჩვენ ვისაუბრებთ ყველაზე მნიშვნელოვან ლიტერატურულ მოვლენებზე საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. გავაშკებთ ადგილობრივ და იმ საერთაშორისო ლიტერატურულ ფესტივალებს, სადაც საქართველო იქნება წარმოდგენილი. უმასპინძლებთ საინტერესო სტუმრებს, მწერლებს, გამომცემლებს, მთარგმნელებს, კრიტიკოსებს და სხვა ადამიანებს, ვინც ლიტერატურის სფეროში საქმიანობენ. მოგესალმებით, ასევე ამ რუბრიკით შევეცდებით დავეხმაროთ საქმიან ადამიანებს, რომლებსაც თანამედროვე სამყაროში სულ უფრო ცოტა დრო რჩებათ მხატვრული ლიტერატურისთვის. ჩვენ მიზნად დავისახეთ დავამტკიცოთ, რომ საქმიანი ადამიანებისთვის ყოველდღიურად უნდა არსებობდეს წიგნის დრო. გარდა ამისა, ჩვენი რუბრიკა პერიოდულად უმასპინძლებს წარმატებულ ბიზნესმენებს, რომლებიც თავიანთ საყვარელ წიგნებზე, ავტორებსა და ბიზნეს ლიტერატურაზე ისაუბრებენ. ფაქტია, რომ საქართველოში ლიტერატურული პროცესი დუხს. ამაში მარტივი სტატისტიკური მონაცემებით შეგვიძლია დავწმუნდეთ. შარშან ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ ლიტერატურულ პრემიაზე ადგილობრივმა გამომცემლობებმა 290 წიგნი წარადგინეს. როგორც წესი, გამომცემლობები პრემიაზე მხოლოდ იმ პროექტებს წარადგენენ ხოლმე, რომელთა გამარჯვებაც ყველაზე მეტად ეიმედებათ. ეს ფაქტი მიგვალნიშნებს, რომ 2016-ში გამოცემული წიგნების საერთო რაოდენობა 290 მკვეთრად აღემატებოდა. ეს მონაცემები კი ჩვენი გაბარიტების ქვეყნისთვის ძალიან კარგია. წიგნის გამოცემა ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მთავარი მაინც მისი წაკითხვა. მოდით ვნახოთ, რომელი წიგნები მოიწონა ყველაზე მეტად ქართველმა მკითხველმა გასულ წელს. ანუ ვისი ტექსტები იქცა ბესტსელერებად. ვსაუბრობთ 2017 წელს გამოცემულ წიგნებზე. დავიწყოთ გამომცემლობა ინტელექტით. გასულ წელს მათი ყველაზე პოპულარული წიგნი ქანაანის შვილები იყო, რომლის ავტორიც ქართველია, თუმცა უცხოური ფსევდონიმი აქვს გაბრიელ ტანიე. ხოლო თარგმნილი ტექსტებიდან კი ყველაზე კარგად ელის უოკერის იისფერი გაიყიდა. გამომცემლობა წიგნები ბათუმში 2017 წლის ბესტსელერად სირიელი ავტორის სალვა ან ნუაიმის თაფლის სამხილს ასახელებს, რომელიც არაბულ სამყაროში ქალის სექსუალური ცხოვრების ტაბუდადებულ თემებზე თამამად საუბრობს. ქართული წიგნებიდან კი დავით გაბუნიას დაშლას. გამოცემლობა არტანუჯის ბესტსელერი ქართველი ავტორებიდან ქეთი დაჩის კულინარია ხობად გახდა, თარგმნილი წიგნებიდან კი სვეტლანა ალექსიევიჩის Second Hand-ის დრო. სხვათა შორის ეს ნობელიანტი ავტორი საქართველოში ამავე გამომცემლობის მოწვევით სტუმრობდა, საქართველოს ამავე გამომცემლობის მოწვევით სტუმრობდა 2017 წელს. პალი ტრაელისთვის წლის ბესტსელერად თურქი მწერლის ელიფ შაბაქის ევას სამიქალიშვილი იქცა. ქართველი ავტორებიდან კი მკითხველმა ყველაზე დიდი ყურადღება თათული ღვინიანიძის რომანს აღიარება ხელის გულზე დაუთმო. ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის ბესტსელერი მარი ბექაურის ანას მომენტი გახდა. თარგმანებიდან კი რა გასაკვირია, ჯოან როულინგის დაწყევრილი ბავშვი გაიყიდა ყველაზე კარგად. რაც შეეხება გამომცემლობას სიესტას, ყველაზე წარმატებული წიგნი გამომცემლობისთვის გიორგი კეკელიძის გურული დღიურების მეორე ნაწილი აღმოჩნდა. მაგრად ბატონიშვილის სამზარეულოს წიგნი და ბიბლია სულხან საბა ორბელიანის რედაქციით. თავის ბესტსელერებად ამ ტექსტებს ასახელებს ქარჩხაძის გამომცემლობა. რაც შეეხება დიოგენეს, მათ მიერ თარგმნილი ლიტერატურიდან კარლ გუსტავ იუნგის მეტამორფოზის სიმბოლოები, ქართული წიგნებიდან კი ირმა ტაველიძის სტალინის ნაძვები გაიყიდა ყველაზე კარგად. გასული წელი წარმატებული აღმოჩნდა ქართველი ავტორებისთვისაც საზღვარგარეთ, განსაკუთრებით კი გერმანიაში. ერთ-ერთი ავტორი, რომლის წიგნმაც გერმანულენოვან მკითხველში დიდი მოწონება დაიმსახურა, დღეს ჩვენი სტუმარია. ზურაბ ქარუმიძის დაგნიანუს სიყვარულის ნადიმი გასულ კვირას გამოცემა SVR-მა საუკეთესო წიგნების სამეულში შეიყვანა. ამ რეიტინგში ზურაბ ქარუმიძე წინ უსწრებს ისეთ ავტორებსაც კი, როგორებიც ელენა ფერანტე და პეტერ ჰანკე არიან. წიგნი ინგლისურ ენაზე დაიწერა და ის დაგნი იუელის სიცოცხლის ბოლო სამ კვირას აღწერს. SVR-ის სამეულში მოხვედრამ ამ წიგნის ერთადერთი წარმატება არ არის. ის დუბლინის ინგლისურენოვანი ლიტერატურის ნომინაციაშიც მოხვდა უმბერტო ეკოს, მიშელ უელბეკისა და სტივენ კინგის წიგნების გვერდით. სულ რამდენიმე წამში ზურაბ ქარუმიძესთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით ბატონო ზურაბ, ძალიან დიდი მადლობა რომ ესე სიცხამდილით ჩვენთან მოგბრძანდით. დიდი მადლობა, მოგესალმებით. ბატონო ზურაბ, პირველი შეკითხვა გვექნება ასეთი. რატომ გადაწყვიტეთ ამ წიგნის ინგლისურ ენაზე დაწერა? ანუ გულისხმობ იმას, რომ ხო არ გინდოდათ, ხომ არ ფიქრობდით, რომ მცირე ენაზე დაწერილი წიგნი გულისხმობ ენას, რომელზეც მაქსიმუმ 5 მილიონი ადამიანი ლაპარაკობს, უფრო ნაკლები წარმატების მომტანი შეიძლება ყოფილიყო თქვენი წიგნისთვის, ვიდრე საერთაშორისო ენაზე დაწერილი წიგნი?
კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის და გილოცავთ ამ ახალი კაი საქმის დაწყებას. მადლობა. რა გითხრათ, ისიც გადაწყვეტილი აფერი არ ქონდა. დავჯექი და დავიწყე წერა ინგლისურად პირდაპირ. არც კი მიფიქრია თავიდან, რომ აი უნდა დავждე ახლა და დავწერო ინგლისურად და ასე შემდეგ. დავჯექი და პირდაპირ წავიდა ინგლისურად. ისო ჩემი მეუღლე გაკვირვებული მიყურებდა რა შვებიო, რამ გადაგრეაო, მაგრამ გამოვიდა ესე. მაგრამ მე რა თქმა უნდა ვიფიქრე მაგაზეს და კი ძირითადი мотиваცია იყო უფრო დიდ კითხულზე გასვლა, უფრო დიდ აუდიტორიაზე გასვლა. ინგლისურენოვანი აუდიტორია მოიხსენებათ უზარმაზარია. გარდა ამისა, ვინაიდან წიგნში მაინც ძალიან ბევრია ქართული ნარატივი და საქართველოს ამბავი, მე მინდოდა თავისებური გლობალიზაცია, ასე ვთქვათ, საქართველოსი და უფრო ახლოს მიმეტანა აი ეს ნარატივები ინგლისურენოვანი მკითხველისთვის და ამიტომაც ავარჩი ინგლისურიანი. როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა დაგნის ეს საერთაშორისო აღიარება? ანუ ყველაზე მეტად რა შეიძლება და მოსწონებოდა გერმანულენოვან მკითხველს? არ ვიცი, იცით ახლა თვითონ რასაც წერენ ის ალბათ იმის ციტირება შეიძლება, მაგრამ ყველა ამბობს, რომ რაღაც გარეკილი წიგნია და უჩვეულო წიგნია, wild book ესე ეძახიან და აწყვეტილი და fulminante. რა ვიცი, ესეთ ეპითეტებს ისვრიან. ალბათ რაღაც სტანდარტებში ვაჟდება, ალბათ იმან მექმედა. ბატონო ზურაბ, როცა არა მხოლოდ დაგნის ვეხებით, როცა ზოგადად ტექსტზე იწყებთ მუშაობას და მუშაობთ, რამდენად ითვალისწინებთ საერთაშორისო აუდიტორიის აზრს თუ უშუალოდ ქართველი მკითხველის გემოვნებაზე ხართ თქვა? აბსოლუტურად არ ვითვალისწინებ არც ერთს არც მეორეს, არა მგონია რომ მელიან მწერალი ხა იჯდეს და მაგას ითვალისწინებდეს. კი რაღაც ეფექტებზე რა თქმა უნდა თამაშობს ავტორი, გამომდინარე იმ აუდიტორიიდან რომელსაც მიმართავს, მაგრამ მე არ ვიფიქრე, ერთ რამეს გეწყვით უბრალოდ. აი თავარი მომენტი ინგლისურად წერისას, რაც მე საკუთარ თავში დავიჭირე. მე ინგლისურად წერისას გაცილებით უფრო მეჩინაგან თავისუფლებას ვზნობდი, ვიდრე ეს წიგნი ქართულად რომ მეწერა. აი დაახლოებით უცხოეთში რომ მიდიხარ სადღაც და ბატონ ბევრი ადამიანი ალბათ ვერ წაიკითხავთ. არ ვიცი, ვერ გეწყვით. ესე იგი, შინაგანი რაღაც ცენზურა მოიხსნა. აი ცენზურა რომელიც იმუშავებდა ქართულად რომ ეწერა, მოიხსნა და ვიყავი აბსოლუტურად რაღაც აწყვეტილი და ვიღახსნი. ერთი მნიშვნელოვანი კითხვა მინდა დაგისვათ, როგორც აღნიშნა, რომ ბევრი ადამიანი, რომელსაც ინგლისური ენის კითხვის პრობლემა აქვს, ვერ კითხულობს დაგნის, ანუ სიყვარულის ლანდიმს. ნაბოკოვის მსგავსად ხომ არ გეგმავთ, რომ თქვენ თვითონ თარგმნოთ თქვენი ტექსტი ქართულ ენაზე და შემდეგ კონკრეტულმა გამომცემლობამ პასუხისმგებლობის ქვეშ აიღოს მისი გამოცემა? იცით რა, 12 წელი გავიდა, რაც ეს წიგნი დავწერე. 12 წელი გავიდა და ეს ყველაფერი ჩემთვის შინაგანად, ემოციურად რაღაცნაირად ჩავლილია უკვე. ხელახლა ამ ემოციაში ამ ემოციურ რაღაც სტიქიაში გაძრომას მე რაღაცნაირად აღარ ვაპირებ. არ მინდა ყოველ შემთხვევაში. როგორი უცნაურია 12 ნუ დაბრუნდები იქ, სადაც ოდესღაც ბედნიერი იყავია, ხო იცით ეგეთი გამოჩვენა. ასე 12 წლის შემდეგ წიგნი გაცოცხლდა, თავიდან დაიბადა და ევროპა შეეგება ძალიან. კი, არა მარტო ევროპა, თურქეთში, თურქულ გამოცემასაც ძალიან კაი რეზონანსი ჰქონდა თურქეთში. თურქულ გამოცემასაც. ბატონ ზურაბ, აუცილებლად უნდა გკითხოთ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის შესახებ, სადაც საქართველოს ოქტომბერში თავარი სტუმრის სტატუსით წარსდგება. რას მოელით ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისგან თქვენ და თქვენი აზრით რას უნდა მოელოდეს ქართული ლიტერატურა? ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა ზე საქართველოს აი ესეთი საპატიო სტუმრის სტატუსით გამოსვლა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ქვეყნის პოზიციონირებისთვის. ეს იგივე რო თბილისის დინამოს UEFA-ს ფინალურ სტადიაზე ეთამაშებს. მიტან რაღაც ევროპის საქართველოს ნაკრებს ეთამაშა მსოფლიო ჩემპიონატის ფინალურ სტადიაზე ფეხბურთში. აი იგივეა ანალოგიურად όμως ლიტერატურულ და საგამომცემლო საქმისათვის. თავისთავად უკვე აქედან ჩანს, ნამხელად მნიშვნელობა აქვს. კიდევ ერთხელ უნდა ვაჩვენოთ, რომ ჩვენ მართლა ტყუილად არ მივისწრაფით ევროატლანტიკურ სამეგობროში თავის დამკვირვებისაკენ. და უნდა ვაჩვენოთ ჩვენი კულტურა უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა. საინტერესოა ისიც, რომ ამის შემდეგ ხოლმე იმ ქვეყნის ლიტერატურა, რომელიც საპატიო სტუმარია, უკვე ძალიან განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში ექცევა მსოფლიო გამომცემლებისაც და ერთ კითხვასაც დაგისვამთ, ანუ ქართული გამომცემლობისთვის ის იდეა, რომ როცა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა დასრულდება საქართველოს საპატიო სტუმრის სტატუსის ქვეყნის თანამონაწილეობა, შემდეგ ჩვენ კიდევ უფრო ფართო არეალი გვექნება ყურადღების მობილიზების ქართული ავტორების თანამედროვე ლიტერატურის მიმართ.
მიმართა ეს არ არის მხოლოდ ერთჯერადი და შემდეგ ინტერესი არ განელდება ამას გულისხმობთ. ხო, არ გონია მე რომ მხოლოდ ფრანკფურტის გამოვა ჯერჯერობით ესეთი ინტერესი ქართული ლიტერატურის მიმართ ამ ბოლო დროს ფრანკფურტის შემდეგაც ეს გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ ჩავეწერებით უკვე იმ ასე ვთქვათ ოჯახში, რომელიც ასე ძირითადად ეხლა ქმნის ამინს სოფლიო ლიტერატურაში. მე ვერ შევედრები, რა თქმა უნდა, ჩვენი ლიტერატურა ჯერჯერობით არ არის იბდორის, მაგრამ 97-ში პორტუგალია იყო სტუმარი ქვეყანა, 98-ში ჟოზე სარამაგუს ნობელის პრემია მიიღო. ჯერჯერობით სარამაგუს დონის წერილები არ აქვს, მაგრამ თავისთავად კი, რამდენიმე ქვეყანამ ძალიან კარგად გამოიყენა ეს შანსი. მაგალითად თურქეთმა, რომელსაც შესანიშნავი სტუმრობა ჰქონდა ფრანკფურტში და მალე არც მათ დააყოვნეს ისე უპრეცედენტო რამ არის ესეთი პატარა ქვეყანა როგორც საქართველო, პირველად არის საპატიო სტუმარი ფრანკფურტში. ბალტიისპირელებმაც კი ერთად გააკეთეს. სამივე ქვეყანამ ერთად გააკეთეს. ეგ პროექტი. პარემ ამაზეც კითხავთ, როგორც წესი ნობელი რაღაც მნიშვნელოვანი თემაა, თვალები გვენთება ხოლმე, როცა ნობელის პრემიაზე ვიგებთ. როგორ ფიქრობთ, რამდენად აქვს ისეთ მცირე ენას, მცირე ენის წარმომადგენელ მწერალს შანსი რომ მიიღოს ნობელის პრემია? აი სულ ახლოს იყო ისმაილ კადარე ცოტა ხნის წინ და კარგი მაგალითი იქნებოდა ჩვენთვის ესაც რომ მომხდარიყო. როდის შეიძლება რომ ველოდოთ, რა უნდა დაიწეროს ქართულ წიაღში ისეთი რომ მიიღოთ ნობელის პრემია? რაღაცა ძალიან ორიგინალური და ძალიან ახალი უნდა დაიწეროს. ძალიან ორიგინალური. ყველაფერი არის სიახლის ორიგინალობის და რა თქმა უნდა ნიჭი ვიზიკო ნიჭი როგორც ამბობენ მაგისი შედეგი და ეგ იქნება თუ ენის სიმცირეს მნიშვნელობა არ აქვს. თარგმანი ახლა ისეთ დონეზეა რომ ეს ყოველთვის შეიძლება გაკეთდეს. კი ბატონო, დასასრულისთვის აუცილებლად უნდა არ გამიგვირდება რომ შეიძლება ვიღაცა გამოჩნდეს კიდევ ის დაждდება და დაწერს ისეთ ენაზე რომელსაც ბევრი კითხველი უყავს. ველოდოთ ქართულ ვახტურს გულისხმობ. საკუთარ თავს ვერ ვაპატიებ პირველ რიგში რომ არ კითხოთ სამომავლო გეგმებზე. რას წერთ, რაზე მუშაობთ და რაც თავარია როდის შევძლებთ წაკითხვას. ხო, იცით რა, ეხლა ძალიან ნელა მუშაობ, რაღაცას წერ, რა თქმა უნდა, როდის იქნება იმ გზის არ იყოს. კეცი ჯერჯერობით წერს. რომანზეა საუბარი, ხო? კი. წარმატებას გისურვებთ კიდევ ერთხელ მადლობა სტუმრობისთვის. შევხვდებით მომავალ პარასკევს. დიდი მადლობა. მე უმეტესი მადლობა უთხრა თან როგორ ამაყადჟღერს ჩვენს თანაწამყვანებს სრულიად განსხვავებულ ამპლუაში ნინა მაჭარაშვილს და დავით გორგილაძეს. მინდა დიდი მადლობა უთხრა რომ მოახერხა და საქმე ენდილის მაყურებელს თანაწამყვანებთან ერთად გაუზიარა თავისი გეგმები ბატონმა ზურაბ ქარუმიძემ. უღრმესი მადლობა მას რომ ზოგადად არსებობს ჩვენს საზოგადოებაში და არის ესეთი ადამიანი და ყავს ჩვენ და მაგრამ მოხარული ვარ რომ წიგნის დროს ხშირი სტუმარი იქნება და არა მხოლოდ ის. წიგნის დრო ბევრ საინტერესო ფორმატს შემოგთავაზებთ და ძალიან ბევრ საინტერესო სტუმარს უმასპინძლებთ პარასკევობით, რა თქმა უნდა დათოსთან და ნინიასთან ერთად. უბრალოდ დათო და ნინია უმასპინძლებენ და ჩვენ ვიქნებით უბრალოდ წარმოდგენილები საქმე ენდილის სტუდიაში. ბიზნესმენებო გაემზადეთ და რატომ? ბიზნესმენები იქნებიან აქტიური რესპონდენტები, მათ შორის ამ რუბრიკის და თქვენგანაც გვაინტერესებს რა წიგნებს კითხულობთ, როგორი ლიტერატურით იქცევთ თავს და რითი ხართ დაინტერესებული. ასე რომ წიგნის დრო ძალიან ბევრ მნიშვნელოვან, განსხვავებულ და საინტერესო თემას შემოგთავაზებთ. ჩვენ ხომ მცირე სარეკლამო პაუზაზე გავალთ დათოს და ნინიას, რა თქმა უნდა შთაბეჭდილებებსაც გაუზიარებთ, წარმატებას კიდევ ერთხელ მიულოცავთ და დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ სტუმრებთან ერთად. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამიდარგი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა.
დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden ბათუმი, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტოში და 24 თვიანი განმავლობა. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი, გამსახურდიას 28/20. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. კომპანია ოტომოტორსი, უახლესი ტექნოლოგიები, კვალიფიციური პერსონალი, ჰიბრიდული ავტომობილების სწრაფი და ხარისხიანი მომსახურება უმოკლეს ვადებში, ავტონაწილების და საავტომობილო ზეთების ფართო არჩევანი. ოტომოტორსი, მიიღე მაქსიმალური კომფორტი. ტელეპირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. წარმატება პირველ რიგში ძიმე თავდაუზოგავი შრომაა. საყვარელი საქმისთვის დაღვრილი ოფლი, რომელიც იფასდება. წარმატება კეთილდღეობის საწინააღმდეგოა. შენობა, რომელიც აგურ-აგურ უნდა აშენო. წარმატებული არჩევანი. გიორგი, არ შეეხო. გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობებისგან პლუსი. აცილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის. მეგობარი, მინდა მომყვებოდეს მხარდამხარ. მომცეს мотиваცია. მომეხმაროს მიზნის მიღწევაში. მაჩვენოს მეთლის მეორე მხარეც. მირჩიოს მიმართულება მარცხნივ თუ მარჯვნივ. ჭირდება იყოს მოქნილი, რომ მომერგოს. მითხრას მხოლოდ მართალი. მენდოს და მივენდო. MPC. შენი ფინანსური მრჩეველი. PMG წარმოგიდგენთ. განსაკუთრებული გარემო და პარასკევი დღისთვის შესაფერისი განწყობა, ჰანგების ჰარმონია და ხელოვნების ზეიმი. დღეს ქალების ნარეტივის განსხვავებულ ფორმატში პირველი ექსტრავაგანტული, მუდმივად ექსპერიმენტული თეატრი, ხატრობა, ჯაზი და ქართული სიმღერის მარგალიტები სასიამოვნო გარემოში ერთიანდება. დღეს ქალების ნარეტივის სტუმრები არიან: ხატვარი ეკა მუხაძე, მომღერალი ეკა მამალაძე, მუსიკოსი დავით მაზანაშვილი და რეჟისორი თითების თეატრის შემქმნელი საქართველოში ბესო ყუპრეიშვილი. ეს ქალების ნარეტივია. გვანძო აღიძესთან ერთად. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. პედაგოგის საქმე, მრავალწახნაგით, მფლობელი, ყოფილი დამფუძნებელი დავით ბეჟუაშვილი და გუშინ პირველად ამოტივტივებული სახელი ვიცე-პრემიერი დიმიტრი კუციშვილი. როდესაც შევაც არჩელი, მტკიცებულებასაც დავდებ და პასუხსაც გავდებ. დავით ბეჟუაშვილი გაკვირვებულია, იმიტომ რომ მას არც ადრე და არც ახლა არავითარი შეხება პედაგოგთან არ ქონია. დებატები ანალიტიკაში. პედაგოგის და გრაკორო ტრენდინგ ლიმიტედის ადვოკატები ერთ სტუდიაში ერთმანეთის პირისპირ. საქართველოს პოზიციები ეკონომიკური თავისუფლების და კანონის უზენაესობის ინდექსებში უარესდება. ჩვენი სიუჟეტი და Heritage Foundation-ის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, Coffee ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის შესახებ.
ვინ გაუწევს სახელმწიფო სტრუქტურებს საკომუნიკაციო მომსახურებას. ეულად დარჩენილი ბილაინი, მაქთის და ჯეოსელის ბოიკოტის ფონზე, საქმის დეტალები და ანალიზი ჩვენთან. შეგვიძლია პარასკევს 3-ზე და 10 საათსა და 45 წუთზე ანალიტიკაში ელენე კვანჯილაშვილთან ერთად. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები ინგა გრიგოლია, აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩხუბში. დიანა ტრაპაიძე, ნინო ჟიჟილაშვილი, ჩვენთან ახლა არიან უხუცესები, ლევან ჩხაიძე, ვეხედავთ ახლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია, ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. რა ქართული ჯგუფი Silicon Valley-სგან იღებს ორშაბათს სან-ფრანცისკოში Virexis Google-ის მიერ შერჩეულ 50-ეულში იქნება წარმოდგენილი. მათთან ერთად საქართველოს კიდე რამდენიმე სტარტაპი იქნება Silicon Valley-ზე, რა გეგმები აქვს დამწყებ ბიზნესებს შტატებში და როგორ იქნებიან წარმოდგენილები, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. კოლინ დანაჰიუ, სტარტაპ გრინდის თანადირექტორი გიორგი ტუხაშვილიც დღეს სტარტაპ გრინდის თანადირექტორის სტატუსით არის ჩვენთან ერთად. Virexis თემას აუცილებლად დაუბრუნდები, თუმცა მე მანამდე მაინტერესებს მუდმივი მიმოწერა მაქვს რა კოლინთან და სხვებთან ამ თემაზე. სად არის რა ეტაპზე არის სტარტაპ გრინდი და მე უკვე გადავინოცლებთ სან-ფრანცისკოში და ამბებში. Good morning, great to have you here. Yeah, great to be here. Colin, tell us a bit more. Where is Startup Green stands right now? What's the existing place? Startup really პროფესორად განვითარების რა ეტაპზე იმყოფება სტარტაპი? 2007. და მინდა ვიცოდე როგორი იყო 2017 წელი თქვენი კომპანიისათვის და როგორია თქვენი გეგმები სამომავლოდ. 2017 წელი ჩვენი კომპანიისთვის ისე დასაწყისი, როდესაც ჩვენ დავაფუძნეთ ჩვენი სტარტაპი და დაახლოებით 300-ზე მეტი ქალაქი იყო მოცული ამ სტარტაპის მასშტაბი. დღეს კი უკვე თბილისიც არის ჩართული, ჩვენ ყავდა ძალიან კარგი სპიკერები, ჩვენ დაგვეხმარნენ სხვადასხვაებული საელჩოები იმისათვის, რათა ჩამოგვეყვანა საქართველოში ბევრი საინტერესო სტუმარი, შესაბამისად ძალიან საინტერესო წელიწადი იყო და ახლა სურს დავაკავოთ
მივაკავშიროთ საქართველოს რამდენიმე სტარტაპი ამ საზოგადოების მასშტაბით. So what I want to add to grind is that it's მის დამატება მინდა რომ ეს არის სტარტაპ გრაინდი არის ყველაზე მასშტაბური საზოგადოება და სწორედ საზოგადოება არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი სტარტაპისა და საახლობის 7000-მდე კომპანია იქნება წარმოდგენილი იმ ღონისძიებაზე, რომელსაც ჩვენ დავესწრებით და ძალიან პროფესიონალი სპიკერები ასევე იქნებიან წარმოდგენილები. Exhibition and also they're going to pitch in front of the whole crowd. VRX-მა გვარჩია შესაბამისად ეს იქნება ძალიან კარგი გამოცდილება ჩვენთვის. ჩვენ ასევე გვაქვს It's not the only company that's going to be presented. VRX არის ერთადერთი კომპანია, რომელიც იქნება წარმომადგენელი. მოგუყევით სხვა კომპანიების შესახებ, რომლებიც იქნებიან წარმოდგენილნი სან-ფრანცისკოში. Georgia. საქართველოს მასშტაბით, საქართველოს მასშტაბით. VRX აქვს სპეციალური სტატუსი, რომელიც წარმომადგენლობითი სტატუსი საქართველოს მასშტაბით, მაგრამ არის ასევე განსხვავებული ასპექტები, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. დაახლოებით 3 თუ 4 ქართული კომპანია იქნება ამ ღონისძიებაზე წარმოდგენილი, თუ სწორად ვიცი, დიახ, სწორედ ასეა, Spotcoin-ის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ქართული კომპანია არის, რომელიც წარმოდგენილი იქნება, რადგან მისი დამფუძნებელი არის ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე, რომელმაც გადაწყვიტა, რომ კომპანია დაეარსებინა საქართველოში. შესაბამისად ეს არის ჩვენი გეგმა, რომ მათ ხელი შეუწყოთ იმაში, რომ ჩამოსულიყო საქართველოში და საქართველო არის შესანიშნავი ადგილი იმისათვის, რადგან განავითარონ საკუთარი ბიზნესი. ეს შეეხება კრიპტოვალუტის პოლიტიკას და ამ ხრივ ძალიან კარგი პერსპექტივა აქვს. მოგვიყევით უფრო მეტი სტარტაპ გრინდის შესახებ, ეს არის ძალიან ვრცელი ქსელი, რომელიც მოიცავს 300-მდე ოფისს მსოფლიოს მასშტაბით. გააჩნია უზარმაზარი საზოგადოება სტარტაპერებისა და ახალგაზრდა მეწარმეებისა, რომელთა განსაზღვრად შეგვიძლია როგორც კრეატიული კლასის წარმომადგენლებისა. შესაბამისად, მოგვიყევით სტარტაპ გრინდის ისტორიის შესახებ, ის პოზიცია, რომელშიც ის იმყოფება დღესდღეობით საქართველოში. Well, right now I think that the Georgia chapter has gotten a certain amount of recognition internationally. საქართველოს წარმომადგენლობაში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი წინსვლა და საერთაშორისო აღიარებაც მოვიპოვეთ. იმასთან შედარებით, რაც იმ ზომასთან შედარებით, რომელიც საქართველოს როგორც ქვეყანას გააჩნია. და ჩვენ ვცდილობთ რეგიონული ღონისძიებების თავმოყრავს საქართველოშიც, რადგან საქართველო არის შესანიშნავი ადგილი იმისათვის, რათა იყოთ უბრალოდ ამ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, მეგობრული ვიზა რეჟიმიც უწყობს ხელს ამ ყველაფერს და შესაბამისად თავარი მიზნები დაკავშირებულია იმასთან, რომ საქართველო ვაქციოდ წარმატებულ ადგილად სტარტაპისათვის. How they need you? It's networking. რამ ხრივ ჭირდებით თქვენ სხვა სტარტაპ ორგანიზაციებს, ეს არის ნეტვორკინგი თუ ინფორმაციისადმი წვდომა. მე ცოტა ხნის წინ შევუერთდი სტარტაპ გრინს, როგორც თანამმართველი, შესაბამისად შემიძლია ვთქვა, რომ თავარი პრიორიტეტი დაკავშირებულია საზოგადოების კომპეტენტური საზოგადოების შემოკრებასთან და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი განსხვავება სტარტაპ გრინსა და სხვა ანალოგიურ ორგანიზაციებს შორის. ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტი არის დაკავშირებული იმასთან, რომ საერთაშორისო კლასის, საერთაშორისო დონის სპიკერები ჩამოვიყვანოთ საქართველოში, გავუზიაროთ მათი გამოცდილება ქართველებს და ამასთან ერთად ჩვენი ორგანიზაცია არის შესანიშნავი ადგილი იმისათვის, რათა გავიცნოთ ადამიანები და დავუმეგობრდეთ მათ. So they share experience. What's the value of building the community? რა არის მთავარი ღირებულება იმის, რომ შემოვიკრიბოთ საზოგადოება და ავაგოთ ახალი კომპეტენტური საზოგადოება. ეს არის ძალიან კარგი შეკითხვა.
ბოსტონსა და ნიუ-იორკში ხდებოდა ფინანსური თუ განსხვავებული ოპერაციების თავმოყრა და ეს იყო ერთგვარი ჰაბი ამგვარი ოპერაციებისა და როდესაც ადამიანები სტარტაპზე ფიქრობდნენ პირველ რიგში სწორედ ამ ტერიტორიაზე ტრიალებდა მათი აზრები ეს არის დღესაც ძალიან ძლიერი ფინანსური ცენტრი თუმცა ეპიცენტრის გადანაცვლება მოხდა სხვა ადგილებში და ეს არ არის დაკავშირებული რა თქმა უნდა მთავრობასთან ეს არის სწორედ იმ საზოგადოებასთან დაკავშირებული რომელიც შემოკრებილია სტარტაპის გარშემო საქართველოს რომ დაუბრუნდეთ როგორც იცით ძალიან ბევრი სტარტაპერია საქართველოში მაგრამ პრობლემა დაკავშირებულია დაფინანსების დეფიციტთან რატომ ხდება ეს და რატომ არის ეს აქტუალური პრობლემა ძალიან საინტერესოა ის ფაქტორი რომ ჩვენ როდესაც ჩვენ გეგმავდით ამ ჩვენი სტარტაპ ორგანიზაციის განვითარება საქართველოში ჩვენ უკვე განვიხილავდით იმ შესაძლებლობას რომ ბევრ ადამიანს მოუნდებოდა საკუთარი ფინანსების ინვესტირება ჩვენს პროექტებში მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი რომ სტარტაპი აქციო მიმზიდველად ინვესტორებისათვის ჩვენ ვიცით რომ ბევრი ინვესტორი არ არის საქართველოში მაგრამ ჩვენი მიზანი დაკავშირებულია იმასთან რომ არსებული ინვესტორები დავაინტერესოთ და შევუქმნათ მათ წარმოდგენა იმის შესახებ რაც ხდება ჩვენი ორგანიზაციის მასშტაბით შესაბამისად ჩვენ ვცდილობთ რომ კომპანიების დონე განვავითაროთ იმისათვის რათა მათ საკუთარი შესაძლებლობების გამოყენება შეძლო შესაბამისად პროექტები არის განუვითარებელი მხოლოდ იმიტომ რომ მათ შეახდება ფინანსების საკმარისი ინვესტირება დიახ პირველ რიგში აუცილებელია მენტორებისა და So you need to elevate the angel ინვესტორების არსებობა იმისათვის რათა მოხდეს ამ სფეროს განვითარება რადგან ჩვენ სტარტაპერების უმრავლესობისათვის მთავარი მიზანი არის ის რომ მოიზიდონ ფინანსები მაგრამ მას შემდეგ რაც განვითარების რაღაც ეტაპებს გაივლი ფინანსების მოზიდვა იქცევა მხოლოდ და მხოლოდ პირველ ნაბიჯად და არა საბოლოო მიზნად დიახ ეს არის ძალიან კარგი საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენი მთავარი მიზანი არის იმ ადამიანებთან დაკავშირება რომლებიც ფიქრობენ რომ ჩვენი კომპანია არის საინტერესო ჩვენი სამომავლო გეგმები არის საინტერესო ჩვენთვის უმთავრესია ამ ადამიანების შემოკრება და ჩვენ არ გვჭირდება მილიონობით დოლარი 100,000-მდე დოლარის რაოდენობა საკმარისი ინვესტირება არის ჩვენთვის და შესაბამისად ჩვენ გვჭირდება ის ადამიანები რომლებიც არა მხოლოდ საკუთარ ფინანსებს შადებენ ჩვენს პროექტებში არამედ საკუთარი გონებით ჩაერთვებიან ჩვენს პროექტში. ეს არის უბრალოდ ჩვენი აქცენტი, რათა ვაქციოთ უფრო ძლიერად ჩვენი კომპანია. იმისათვის რათა შევაჯამოთ, გითხარით თქვენი ასოციაციის შესახებ რამდენიმე სიტყვა. What it is for and what are the benefits? Istui შეიქმნეს ასოციაცია და რა არის მისი მთავარი დადებითი მხარე? Previously there was a belief that there were some startups and the government ცოტა ხნის წინ არსებობდა ასეთი წარმოდგენა რომ ეკოსისტემისათვის უკვე ყველაფერი საკმარისად იყო მაგრამ ამჟამად უკვე მომწიფებულია სტარტაპ ინიციატივა საკმარისად იმისათვის რათა ვნახოთ რომ ამ მხრივ კიდევ ძალიან ბევრი რამეა გასაკეთებელი მთავრობასთან თანამშრომლობის მიმართულებით პირადი ინვესტორების ენქორ ინსტიტუციების NGO ასოციაციების მხრივ და ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი დაკავშირებულია იმასთან, რათა რომ გავაჟღეროთ დამწყები სტარტაპერების სათქმელი. ძალიან ბევრი ადამიანი აანალიზებს მათ თავარ პრობლემას, მაგრამ ეს პრობლემები აშკარად საჭიროებს დღის სინათლეზე გამოტანას. Please go ahead. No, I mean yeah. So the idea is that there's this system. თავარი იდეა დაკავშირებულია იმასთან, რომ სისტემა რომელიც არსებობს და ეს სისტემა რომელიც იმ ინსტიტუტების მიერ არის შექმნილი რომელიც სტარტაპების უკან დგას იქნება ყოველთვის ძალიან ეფექტური. Georgi is chairing as I'm aware, correct? Yeah. What's the name of this association? არის ამ ასოციაციის სახელი საქართველოს ტექნოლოგიური ასოციაცია. რამდენი წევრი ყავთ ამ ასოციაციაში გაერთიანებული? ჩვენ ამ ეტაპზე რეორგანიზაციის
but we are going to expand that. პერიოდში ვართ, გარდამავალ პერიოდში შესაბამისად ვცდილობთ ახალი წევრების მოზიდვას და განსხვავებული მიზანი დაკავშირებულია განათლების დონის აწევასთან, რადგან ყველა სურს ფულის ინვესტირება და შემდეგ მოგების მიღება უკვე მეორე დღესვე, მაგრამ ძალიან დიდი დრო სჭირდება ამგვარი წარმატების მიღწევას და შესაბამისად ამის გაანალიზებას ესაჭიროება განათლების საკმარისი დონე. It takes a lot of grind. და ძალიან მნიშვნელოვანი თვითგადარჩენის უნარებია საჭირო იმისათვის, რათა მიაღწიო წარმატებას ჩვენ სფეროში. Yeah, so education of the startups is სტარტაპების განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რათა ზრდა დავაჩქაროთ, ინვესტორების განათლებაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რათა მათ გააცნობიერონ რა მიმართულებით მოქმედებს და როგორ მუშაობს ინვესტიციები. Do we need this special kind of ჭირდება თუ არა სპეციფიკური ცოდნა იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მივუდგეთ ტექნოლოგიურ ბიზნესს საქართველოში. ეს არის ძალიან კარგი შეკითხვა. აი მაგალითად, როდესაც ხარ ინვესტორი, როგორ უნდა მივუდგე ტექნოლოგიურ ბიზნესს? რა არის ის რჩევები, რომელიც თქვენ შეგიძლიათ მისცეთ ბიზნეს საზოგადოებას, რომელიც ამ მიმართულებით არის დაინტერესებული? მე ხაზს გაუსმევდი, რომ ძალიან განსხვავებული მიდგომა საჭირო იმასთან შედარებით, რა მიდგომითაც ბევრი ინვესტორი დღეს საქართველოში ამ ყველაფერს განიხილავს. რადგანაც რაც ხდება დღესდღეობით არის დაკავშირებული იმასთან, რომ შეიქმნას სისტემა იმასთან მიმართებით, რაც არის განმეორებადი, მაგრამ კომპანიიდან არაფერს ხარჯავ, უბრალოდ ახდენ ინვესტირება, შესაბამისად განიცდის სწრაფ ზრდას და მიზანი რა თქმა უნდა დაკავშირებულია 3, 7 თუ 10 წელიწადში 10ჯერ უფრო მეტი მოგების მიღებას. შესაბამისად ეს არის განსხვავებული მიდგომასთან დაკავშირებული და არსებობს უამრავი კომპანია, რომელიც უბრალოდ ვერ მიაღწევს წარმატებებს. სწორედ ამიტომ ჩვენ არ ვახდენთ ინვესტირებას ნებისმიერ კომპანიაში. წინასწარ უნდა შეისწავლო თუ რომელ კომპანიაში გსურს ინვესტირება, მაგალითისთვის თუ კი Skype-ში მოახდენ საკუთარი ფინანსების ინვესტირებას, მიიღებ ძალიან დიდ მოგებას. And the return that he got მე ვიცნობდი ადამიანს, რომელმაც Uber-ში მოახდინა ინვესტირება და ის მოგება, რომელიც მან მიიღო, იყო კოლოსალური. შესაბამისად ეს არის დაკავშირებული განსხვავებულ მიდგომებთან, განსხვავებულ ტექნოლოგიებთან. თქვენ შეიძლება გყავდეთ 10 მომხმარებელი ან 10 მილიონი მომხმარებელი, მაგრამ პლატფორმა ყოველთვის ერთი და იგივეა. დიდი მადლობა ამ პრეზენტაციისათვის. წარმატებას უსურვებთ Startup Greens, თქვენს ასოციაციას და წარმატება რა თქმა უნდა Virex-საც. დონაჰიუ და გიორგი ტუხაშვილი Startup Greens-ის თანადირექტორები სტუმრობდნენ. მადლობა მათ საკმაოდ საინტერესო ამბებისთვის. გავიდეთ მოკლე რეკლამაზე და სულ მალე კიდევ ერთი სტუმარი თბილისში სამშენებლო ნებართვების გაცემის გართულებასთან დაკავშირებით პროცედურების გაგვესაუბრება და გვეუბნება საკმაოდ საინტერესო საუბარი გვერდის წინ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი-დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გალფ კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Eurodizal-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. გალფ კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. ჩვენი მისიაა ვიზღვნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. ოთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. Pilitsili. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრულად გემრიელი სანდომის ვაფლი. აქცია პრიკორამაში იატაკის კერამიკული ფილა 12 და 90, შპალერი 4 და 90, პრიკორამა გარანტირებულად დაბალი ფასები. ლუკოილი. უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი. მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი. სისწრაფის ფორმულა. აქცია ნოვაში. ფერადი პროფნასტილი. კვადრატული მეტრი 9 ლარი და 50 თეთრიდან. თუნუქის პროფნასტილი 8 ლარიდან. ნოვა. იყიდე პირველისგან. ჩასხმის სიზუსტით ვზრდით გავლილ მანძილს. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება. საბერძნეთის წამყვანმა ტუროპერატორმა მუზენიდის თრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება. გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის თრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს. ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს muzenis.g. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი-დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა.
თბილისში სამშენებლო ნებართვების გაცემა რთულდება. კახაკალაძის განცხადებით, ნებართვების გაცემის პროცესში არქიტექტურის სამსახურთან ერთად ტრანსპორტის და ეკოლოგიის გამწვანების სამსახურებიც იქნებიან ჩართულები. მერის განცხადება უკვე შეაფასეს სამშენებლო კომპანიებმა. თათია ჩაფეჩაძის და გიორგი ჟივიძის მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ, შემდეგ უკვე ამ თემაზე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. გამწვანების პროექტი და ტრანსპორტის მოძრაობის სქემა. ეს არის ის ორი ძირითადი დოკუმენტი, რომლის ჩაბარებაც სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლებს ობიექტის პროექტთან ერთად მოუწევთ. როგორც თბილისის მერმა მთავრობის სხდომაზე განაცხადა, აუცილებელია მომავალ მობინადრეებს პრობლემები გადაადგილებისა და ეკოლოგიის მიმართულებით არ ექმნებოდეთ. ტრანსპორტის თვალსაზრისით თავიდანვე მოხდება გათვლა თუ რამდენად შესაძლებელია იმ კონკრეტულ ადგილზე, იმ კონკრეტული საცხოვრებელი ფართების აშენება, რომ ტრანსპორტის თვალსაზრისით შემდეგ იქ მცხოვრებ ადამიანებს პრობლემები არ შეექმნათ, ვისაც მშენებლობის ნებართვის მიღება უნდა უზრუნველყოს შესაბამისი დენდროლოგიური პროექტის მომზადება და შეათანხმოს მერიასთან. სამშენებლო ნებართვის მიღების პროცესში ტრანსპორტისა და გამწვანების სამსახურების ჩართვას დადებითად აფასებენ კომპანიების ნაწილში. საცხოვრებელ კომპლექს დილში განმარტავენ, რომ მსგავსი რეგულაციები აქამდეც არსებობდა, შესაბამისად მათთან ამ მიმართულებით მოთხოვნები შესრულებულია. ბესო ჯიქურაული მთავარ აქცენტს მოსალოდნელ ბიუროკრატიულ ბარიერებზე აკეთებს. ჩვენ პროექტში გათვალისწინებული იყო ყველა დღეს არსებული ნორმა. დღეს ამ ეტაპზე გვაქვს სადღაც 700-მდე პარკირების ადგილი, გამწვანებული ტერიტორიები, 5 საბავშვო სკვერი, 4 ჩოგბურთის და ფეხბურთის მოედანი, ასევე დაახლოებით 8 გექტარის ტერიტორიაზე ვფიქრობთ და გეგმაში გვაქვს უახლოეს 2-3 წლის განმავლობაში ლანდშაფტური დასვენებელი პარკის აშენებას, რომელიც ღია იქნება ყველა მსურველისთვის. ეს ხარჯები უკვე ჩვენს პროექტში გათვალისწინებული იყო თავიდან. შესაძლებელია რაღაც ვადების ნაწილში იყოს სირთულე, თუმცა კარგი იქნება, რომ ერთხმად შეთანხმდეს თბილისის მერია მშენებლებთან ერთად. მერის მიერ გაჟღერებული ინიციატივა სიახლე არ არის არც ლისი დეველოპმენტისთვის. საცხოვრებელ კომპლექსში აცხადებენ, რომ ამ დრომდე კომპანია გამწვანებული ტერიტორიების მოვლაპატრონობას თავად უზრუნველყოფს. კომპანიის დაარსების დღიდან ჩვენი მთავარი კონცეფცია 80-20-ზე, რაც ზუსტად იმას გულისხმობს, რომ ტერიტორიის 80%-ს ისედაც ვიყენებთ სიმწვანისთვის, პარკებისთვის და დამატებითი ინფრასტრუქტურისთვის და მხოლოდ 20%-ს ვანაშენიანებთ საცხოვრებლად. ისიც აღსანიშნავია, რომ მხოლოდ დარგვა არ არის მთავარია მოუარო ამ ყველაფერს შემდეგ და ჩვენ ტერიტორიაზე დაახლოებით 15 მებაღე მუშაობს და ისინი ყოველდღიურად ზრუნავენ სწორედ იმაზე, რომ შევინარჩუნოთ ეს სიმწვანე. ვინ გაწევს სკვერების მოვლა პატრონობის შემდგომ ხარჯებს? ეს არის ის მთავარი კითხვა, რომელიც თბილისის მერიასთან დეველოპერული კომპანია არსის დამფუძნებელს აქვს. ირაკლი როსტომაშვილი განმარტავს, რომ განაშენიანების რეგულირების კოეფიციენტი 2002 წლიდან არსებობს, რაც კომპანიებს დაპროექტების დროს მინიმუმ 10%-იანი გამწვანებული ფართის შექმნას ავალდებულებს. შესაბამისად, როსტომაშვილი მერს ნარგავების მოვლასა და თბილისში სარწყავი სისტემის გამართვას ურჩევს. აქ პრობლემა არის სარწყავი წყლის. აქ პრობლემა არის აი ამის მოვლა პატრონობის. მე ეს ტერიტორია როგორ უნდა იყოს, უნდა შემოიღობოს თუ არ უნდა შემოიღობოს, იმიტომ რომ საცხოვრებელ ზონას თქვათ, ის თუ პარკს აკეთებ და იქ ნებისმიერი გამვლელი მიდის, მოდის და ნაგავს ყრის და როგორ ხდება, ხო? მენაგო შედის თუ არ შედის. ანუ ძალიან ბევრი დეტალებია რა და მე ამას გონია, რომ ჭირდება პროფესიონალი, აი აქ გამოჩნდება, რომ რამდენად პროფესიონალურ საკრებულო ყავს. გუშინდელი მთავრობის სხდომაზე დედაქალაქის მერმა თბილისში დასარგავი ხეების სახეობებიც დაასახელა. დედაქალაქში დასარგავად 74 ჯიშის ხე შეირჩა. მერიაში განმარტავენ, რომ ეს მწვანე და ეკოლოგიურად მდგრადი ურბანული განვითარებისკენ გადადგმული პირველი ნაბიჯებია, რომელიც საკანონმდებლო ცვლილებებსაც მოიცავს. ამ თემაზე გავაგრძელებთ უკვე საუბარს. თეიმურაზ ბოლთაშვილთან თბილისის არქიტექტურის სამსახურის უფროსი გვერდება საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. მოგესალმებით ბატონ თეიმურაზ, მადლობა იმის რომ დილიდან ხართ ჩვენთან. ამ გადაწყვეტილების შემდეგ რეალურად რა ცვლილებებს ელოდებით, რამდენად მკაცრი შეიძლება იყოს და იყო თუ რა წინასწარ კომუნიკაცია დეველოპერული სექტორის წარმომადგენლებთან, ბიზნესთან უბრალოდ? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ 22 თებერვლიდან ცვლილებები, რაც განხორციელდება, ეს არის ორ მიზანს ემსახურება. პირველ რიგში ეს არის სწრაფი და ხარისხიანი სერვისის მიწოდება ნებართვის მაძიებლებისთვის, გამომდინარე იქიდან, რომ მათ არ მოუწევთ ცალკე ურთიერთობა სხვადასხვა მერიის სამსახურებთან, როდესაც
ხდება კონკრეტულად მაგალითისთვის ხის მოჭრის ნებართვის მიღება, ან თუნდაც გადარგვის, ან თუნდაც იმის გარკვევა, თუ რამდენად შესაძლებელი იქნება საერთოდ კონკრეტული შენობის აშენება მიწის ნაკვეთზე, მოხდება ერთი სარკმლის პრინციპით ამ პირობების გაგება და შემდგომ უკვე პროექტის შეთანხმება და მეორეს მხრივ გადაწყვეტილებები თბილისის არქიტექტურის სამსახურში მიიღება უფრო სწორი ტრანსპორტის და გამწვანების, ასე ვთქვათ, საკითხის გადაწყვეტის ჭრილში. აი ტრანსპორტის საკითხთან დაკავშირებით დიახ, გისმენთ. დიახ. კარგით. რაც შეეხება უფრო დეტალურად რომ მოგახსენოთ, მოგეხსენებათ ნებართვის გაცემა ხდება სამი სტადიით. პირველი სტადია ეს არის მიწის ნაკვეთის სამშენებლო გამოყენების პირობები. ამ ეტაპზე ნებართვის მაძიებელი ვალდებული იქნება წარმოადგინოს ინფორმაცია ტერიტორიაზე არსებული ხენარგავების შესახებ. ბუნებრივია, ამ შემთხვევაში მოხდება წარდგენა დოკუმენტაციის სხვა ადმინისტრაციულ ორგანოში, ეს არის გარემოს დაცვის პოლიტიკაზე პასუხისმგებელი საქალაქო სამსახური და მოხდება კონკრეტული პირობის განსაზღვრა აღნიშნული სამსახურის მხრიდან. თუ ტერიტორიაზე არსებობს ისეთი ხენარგავი, რომლის შენარჩუნებაც არის მნიშვნელოვანი, მოხდება აღნიშნული პირობის ჩადება მიწის ნაკვეთის სამშენებლო გამოყენების პირობებში. ანუ რეალურად მსგავსი შეთანხმება და მსგავსი ნებართვები ისედაც გაიცემოდა, რომ ყოველ ჯერზე თბილისის მერის სხვა სამსახურს ჰქონდა გაწერილი ეს უფლება და შესაბამისად ბიზნესებს ჰქონდათ ვალდებულება, რომ ისედაც ჩაეყენებინათ საქმის კურსში თუ რა ტერიტორიაზე უწოდოთ, თქვათ, გამწვანების შეზღუდვა ან სად უხდებოდათ გადარგვა ან ხის მოჭრა. ეს ინფორმაცია ხომ ისედაც სავალდებულო იყო? ეს ესე არ იყო მიწის ნაკვეთი, ასე ვთქვათ, მიწის ნაკვეთის სამშენებლო განვითარების დროს ნებართვის გაცემა, როდესაც ხდებოდა, ეს ერთი სარკმლის პრინციპით არ ხორციელდებოდა აღნიშნული და ეხლა იქნება ერთი სარკმლის პრინციპით, ხო ბატონ თემო, რა ესეა თემა. ანუ ეხლა იქნება ერთი სარკმლის პრინციპით. ბუნებრივია. ეს არის მთავარი უპირატესობა, რასაც მოვიდა სამას. ნებართვის გაცემის წესის 32 მუხლი განსაზღვრავს სხვა ადმინისტრაციულ ორგანოების ჩართულობას ნებართვის გაცემის პროცესში. აქ ხდება დამატება ორი საქალაქო სამსახურის მონაწილე თბილისის შემთხვევაში როგორც სხვა ადმინისტრაციული ორგანო და ამ შემთხვევაში არქიტექტურის სამსახური თავად უზრუნველყოფს ამ ასე ვთქვათ ორგანოების ჩართულობას და კონკრეტული პირობების განსაზღვრას. პირველ ეტაპზე ნებართვის გაცემის და შემდეგ, როდესაც არქიტექტურული პროექტის შეთანხმებაზე შემოვა განაცხადი, ასევე მოხდება აღნიშნული სამსახურების ჩართულობა და ამ შემთხვევაში უკვე გამწვანების პროექტის წარმოქმნა მოხდება და ზეგავლენის შეფასება საგზაო და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ორი სამსახური, ასე ვთქვათ, ამ ჭრილში განიხილავს. თუ სწორად გავიგე ბატონ თემო, ანუ ჩვენ გვექნება საქმე შემდეგ რეალობასთან, რომ მერის ახალი მენეჯმენტი ამკაცრებს პირობებს დეველოპერებისთვის და მეორეს მხრივ ამარტივებს ბიუროკრატიას საიმისოთ, რომ მოხდეს ნებართვის გაცემა, ასეა? ნამდვილად ესეა, ჩვენ ადმინისტრაციულ პროცედურებს ვამარტივებთ ამით და მინდა დაგარწმუნოთ, რომ ის ვადები, რაც არის განსაზღვრული მშენებლობის ნებართვის გაცემისთვის, ის არ შემცირდება, უფრო მეტიც მოგეხსენებათ, არქიტექტურის სამსახურს აქვს დაჩქარებული მომსახურებები და ნებისმიერ ნებართვის მაძიებელს თუ იგი აირჩევს, ასე ვთქვათ, დაჩქარებულ მომსახურებას ნებართვის გაცემის პროცესში, ასევე ამ მომსახურებასაც მიიღებს დაჩქარებული. მე მინდა ერთი კითხვა დაგისვათ, რომელიც ამ ცვლილებებს არ ეხება, თუმცა ეს კავშირში არის თბილისის გენგეგმასთან. ჩვენთან რამდენიმე დღის წინ სტუდიაში გახდა თბილისის მერობის ყოფილი კანდიდატი, საკრებულოს ყოფილი წევრი ალეკო ელისაშვილი, რომელმაც თქვა, რომ თბილისის გენგეგმა რეალურად არ მტკიცდება იმის გამო, რომ გვაქვს ერთგარ ვენდეტასთან საქმე კომპანიებს შორის და მათ შორის მოიაზრებოდა თქვენი პერსონაც გულისხმობ წინა კომპანიები, რომელშიც თქვა თქვენ საქმიანობდით კერძო კომპანიებში. მე დარწმუნებული ვარ, თქვენ საქმის კურსში ხართ ამ ბრალდებასთან დაკავშირებით და მსურს თქვენი კომენტარის მოსმენა ამ თემაზე. ბატონი ელისაშვილის ზღაპრებზე რა კომენტარი უნდა გავაკეთო, უბრალოდ მოგახსენებთ, რომ არც ერთ პერიოდში, ასე ვთქვათ, მე არანაირ კერძო კომპანიაში, არც საპროექტო ორგანიზაციაში არ მიმუშავია. ეტყობა ბატონ ელისაშვილს
არ აქვს ინფორმაცია, რომ არასამეწარმოო იურიდიული პირის დაფუძნებაში მონაწილეობა არ ნიშნავს კონკრეტულ ადამიანთან ბიზნეს პარტნიორობას. როდესაც იყო მიწასარგებლობის გენერალურ გეგმაზე გამოცხადებული კონკურსი, მე მაშინ მუშაობდი თბილისის არქიტექტურის სამსახურში და როგორ უნდა მიმეღო მონაწილეობა, ასე ვთქვათ, გენგეგმის კონკურსში მე ვერ ხვდები. გამოყოფენ პარტნიორულ კავშირს თქვენსა და აი მაგალითად დღევანდელი გენგეგმის კონკურენტ კომპანიაზე ვინც შეიტანა, ეს არის Art Studio პროექტი, რომლის თქვენ მათი წარმოდგენილი გენერალური გეგმის იურიდიული კონსულტანტი იყავით. ანუ კონკურენტი იყავით იმ კომპანიის გენგეგმის, რომლის მიღებაც ახლა ფერხდება. აქ ანუ რატო უარყოფთ კავშირს, ანუ არ მესმის რატო ხდება უარყოფა კავშირის და შეგიძლიათ მაშინ იურიდიული კონსულტანტობა ძალიან მარტივი არის ძალიან მარტივი არის მე ასე ვთქვათ Art Studio პროექტის იურიდიული კონსულტანტი არ ყოფილა ერთ-ერთი ასე ვთქვათ გენგეგმის კონკრეტულად ბახმაროს და რუსთავის მიწასარგებლობის გენერალური გეგმის შემუშავების პროცესში ჩვენ მონაწილეობდით როგორც ქვეკონტრაქტორი ორგანიზაცია IP შენობანაგებობის ინსტიტუტი საქართველოს მხრიდან შესაბამისად თბილისის მიწასარგებლობის გენერალური გეგმის კონკურსთან არანაირი ასე ვთქვათ კავშირი ბუნებრივია არ მაქვს და არც ასე ვთქვათ აღნიშნულ ასე ვთქვათ კომპანიასთან ბუნებრივია შესაბამისად როგორც უკვე მოგახსენეთ იმ ეტაპისთვის მე ვიყავი თბილისის არქიტექტურის სამსახურის უფროსის მოადგილე და საუბარი იყო კიდევ რომ განდებოდეს სუბკონტრაქტორი Art Studio პროექტის რამდენიმე ასე ვთქვათ პროექტში, ანუ თქვენს კავშირზე Art Studio პროექტი. სხვა კი ბატონო პროექტთან დაკავშირებით. რომელიც დედაქალაქთან კავშირში არის. პარტნიორი მაინც ბრძანდება. სხვა პროექტთან დაკავშირებით. ანუ პარტნიორი ხართ, ანუ ქვეკონტრაქტორი ხართ ამ კომპანიის, რომელიც კონკურენტი იყო იმ კომპანიის, ვინც გაიმარჯვა და სხვა შორის შემფასებლებშიც, კომისიაშიც არიან ბევრი ყოფილი კონკურენტი ამ კომპანიის, City ინსტიტუტის, რომელმაც დაამარცხა გენგეგმის კონკურსში ისინი. და მათ შორის Art Studio პროექტიც. ანუ ეს სამართლიანად აღძრავს ეჭვებს მოდელს. უკაცრავად, აი კაფიოთ რომ დიახ, რაც ძანავდა. აი კაფიოთ რომ გავმიჯნოთ, ასე ვთქვათ, ორი ძველი განხორციელებული პროექტი, როგორიც არის რუსთავის ქალაქ რუსთავის მიწასარგებლობის გენერალური გეგმა და ბახმაროს, ასე ვთქვათ, მიწასარგებლობის გენერალური გეგმა, რა კავშირი უნდა ქონდეს, ასე ვთქვათ, იმ ძველ განხორციელებულ პროექტებს დღეს მიმდინარე პროექტთან დაკავშირებით, ან თუნდაც თბილისის მიწასარგებლობის გენერალური გეგმის გამოცხადებულ კონკურსს. ზუსტად ეს გვაინტერესებს ჩვენ და ამიტომ მინდა გითხოთ, რატომ ხდება ბოლო ეტაპი გენგეგმის მიღების, როცა მანამდე თითქოს ყველაფერი კარგად იყო და ნუ აი შენიშვნებში ჩვენ ვკითხულობთ, ითხოვენ ტერმინების განმარტებებს და ასე შემდეგ. ანუ ისეთი შთაბეჭდილება ყალიბდება, რომ აი ეს ბოლო 800.000-იანი ტრანში, რაც უნდა City ინსტიტუტის სადმი იყოს, ჯამში გენგეგმა 2.800.000 დაჯდა 2 მილიონის საქმე ნუ თქვით რომ გაკეთებულია და ეს 800.000 ფერხდება და გენგეგმა რომელიც უნდა ყოფილიყო 2017 წლის 15 აპრილს მიღებული უბრალოდ არ გვაქვს და ეს პრინციპში თბილისში რაც ხდება შეგვიძლია ნაწილობრივ დავაბრალოთ გენგეგმის არარსებობას წლების მანძილზე. მაშინ რატომ ფერხდება ამ გენგეგმის ამ პროექტის მიღება, ამაზეც რო გვიპასუხოთ, ეს იქნება ჩვენი საბოლოო ტიპი. მე მგონი გასაგებია რატომაც ფერხდება გენგეგმის მიღების პროცესი. პირველ რიგში ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ ყოფილიყო წარმოდგენილი ჯეროვნად, ასე ვთქვათ, შესრულებული დოკუმენტაცია, რომ ყოფილიყო სრულყოფილი. გერმანელმა ექსპერტებმა თქვეს, რომ ყველა ეტაპი ამ პროექტის დავასრულებ თუ შეიძლება. ანუ რა არ მოგწონთ, რა არ არის მნიშვნელოვანი გაკეთებული, მაშინ ამაზე კონკრეტიკაც გჭირდება. ანუ თუ ზუსტად პასუხობდა თუ დამაცვით, ასე ვთქვათ, მადლობელი ვიქნები. პირველ რიგში არის მნიშვნელოვანი, რომ იყოს სრულყოფილად წარმოდგენილი დოკუმენტი, პასუხობდეს იმ გამოწვევებს,
და იმ პრობლემის მოგვარებას უზრუნველყოფდეს, რაც ქალაქში არსებობს. პირველ რიგში შემსყიდველი არის დაინტერესებული ხარისხიანი დოკუმენტი მიიღოს, ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენი გამოცხადებული, ასე ვთქვათ, სახელმწიფო შესყიდვა არის და ჩვენ ვართ პირველ რიგში დაინტერესებული ქალაქის მმართველობა, რომ გქონდეს ინამერის გამოცხადებული 2015 წელს ხარვეზები გამოქვეყნებული, ასე ვთქვათ, ჩვენს ვებგვერდზე არის საჯარო, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ. აღნიშნული, ასე ვთქვათ, საკითხების გათვალისწინებით ბუნებრივია, თქვენ გაქვთ ინფორმაცია, რომ გენგეგმაზე მომუშავე ჯგუფმა შემხედრი წინადადებიდან გამომდინარე, რაც ბატონ მერს ჰქონდა, აიღო 45 დღიანი ვადა აღნიშნული დოკუმენტის სრულყოფისთვის. ჩვენ 26 თებერვალს ჩავიბარებთ განახლებულ მასალებს. თქვენ იცით, რომ პროცესში, შეფასების პროცესში ჩართული ყავს ადგილობრივი ექსპერტები, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლები, როგორიც არის მსოფლიო ბანკი, ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი, აზიის განვითარების ბანკის ექსპერტები, შესაბამისად, ლეგიტიმაცია, ასე ვთქვათ, ამ შემფასებელთა ჯგუფის არის საკმაოდ მაღალი და ჩვენ არ ვიფარგლებით მხოლოდ შემსყიდველის მხრიდან შემოწმებით, ბუნებრივია, ხელშეკრულებით ამის საშუალება ჩვენ გვაქვს, სადაც წერია ესეთი პირობა, რომ შემსყიდველი, ასე ვთქვათ, უფლებამოსილია ინსპექტირება განახორციელოს თავად ან მესამე პირების მეშვეობით, შესაბამისად ჩვენ ამას ვახორციელებთ სწორედ, იქნება საჯაროდ, ასე ვთქვათ, გამოტანილი ყველა ის შენიშვნა, თუ ასეთი იქნება, ასე ვთქვათ, აღნიშნული ექსპერტების მხრიდან, მოხდება ამის ძალიან ღიად განხილვა. დარწმუნებული ვარ, რომ გვექნება შესაძლებლობა მათ შორის საქმიანი დილის მაყურებელს გაუზიაროთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისათვის, რომ ცენტრალურ თემასთან ერთად მათ შორის მოგვეცა ამ სტუდიაში გაჟღერებული კონკრეტული ინფორმაციის საპასუხო ინფორმაცია თქვენგან მაყურებლისთვის გაგვეზიარებინა. თეიმურაზ ბოლოთაშვილს თბილისის არქიტექტურის სამსახურის უფროს მასპინძლობით საქმიანი დილის სტუდიაში გადაცემა დავამთავრეთ. ყველა დროს ვაცილებ. თქვენც ვერ დაინახეთ კვალია სუბკონტრაქტორი მახმარო და სუბკონტრაქტორი, ანუ ხო აი ბიზნეს ვაის რო შევხედოთ რა, ხო ყველანი ასეთ ისე მაგ სფეროში. ანუ სუბკონტრაქტორი ვარ მე შენი კომპანია დაამარცხა ლაპოს კომპანიამ და შენ ლაპოსთან უფრო ანუ რჩები ლაპოს კი არა და მე ვარ ახლა მთავარი არქიტექტორი და ესე იგი რა ხდება მაშინ ანუ არ იკვეთება აქ რამე ესეთი ნაცნობობის რაღაცა ცუდად და შენ გავიღებ შეკვეთებს ხოლმე რაღაცებს მე ფულს მიხდი და რაღაცებს ვაკეთებ და ვარ იურისტი და თბილისის მთავარი არქიტექტორი იურისტი ყოფილა ეს წარუცები კი საინტერესოა მთელი ეს ამბავი მოკლედ კი ამ ამბავსაც გავაგრძელებთ საკმაოდ ჯერ მხოლოდ პასუხი მივიღეთ ამ შემთხვევაში ქალაქის მთავარი არქიტექტორისგან, სამსახურის ხელმძღვანელისგან. ჩვენ ახლა უნდა დავასრულოთ ქალების ნარატივი გელით, ვინოტელიდან, ძალიან საინტერესო გადაცემა. ამიტომ ახლა უკვე გვანცალაღიძის დროა და 3 საათზე დაელოდეთ ანალიტიკას, სუპერ საინტერესო ექსკლუზივებით ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის